დილა მშვიდობის აყვალას ბიზნესმედია საქართველოს არაჩვეულებრივ გუნდთან ერთად ვიწყებთ საქმიან დილას ტრადიციულად ტევ პირველზე ტრადიციულად ძალიან საინტერესო ამბები გვაქვს თქვენთვის გამზადებული განახლებულ ინფორმაციას ეროვნული ბანკიდან მოგაგზავნით სადაც მიმდინარე წლის სექტემბერში საქართველოში მოქმედი კომერციული ბანკების წმინდა მოგება მართლმეტი ასნაკლები 70,700,000 ლარი შეადგინა ეს 10 მილიონით ნაკლებია გასული წლის სექტემბრის მაჩვენებელზე თუმცა იანვარ-სექტემბერში ჯამში კომერციული ბანკების წმინდა მოგება 632 მილიონი ლარია აი 9 თვის მონაცემებით კი 158 მილიონი ლარი და 30%-ით არის გაზრდილი გასული წლის იანვარ-სექტემბრის მიღებული მოგება ორი კვარტალის დაზუსტებული მონაცემებით წლის პირველ ნახევარში ყველა ბანკმა ერთად, ანუ უკლებლივ ყველა ბანკი რო ავიღოთ 458 მილიონი ლარის წმინდა მოგება ნახეს, ანუ ეს არის 54%-ით მეტი შარშანდელთან შედარებით და ძალიან მნიშვნელოვანი თემა რომ 80% აი ამ წმინდა მოგებისა მოდის ორ მსხვილ ლიდერ ბანკზე. ბანკების მოგებას არ არის უწყისის მიხედვით კი წლის პირველ ნახევარში ყველაზე დიდი წმინდა მოგება 208 მილიონი საქართველოს ბანკს ჰქონდა რაც 84%-ით მეტია 2016 წლის პირველი ნახევრის მოგებაზე ხოლო მეორე ადგილზეა დაახლოებით 150 მილიონი ლარით TBC ბანკი 62%-ით არის გასული წლის პირველ ნახევარზე გაზრდილი მოგება. მესამეზე ლიბერტი ბანკი გავიდა 20,200,000 ლარიანი მოგებით. წმინდა მოგების ზრდის ტემპით ნუ გაგიკვირდებათ და პირველ ადგილზეა ხალიქ ბანკი. ვილოცავ ჩვენს მეგობრებს და პარტნიორებს ესეთ ზრდას მე მიყვარს ხოლმე ამ ტერმინის გამოყენება ბამბუკივით იზრდებიან. მოგება აქ იზრდება 175%-ით. და ამოგებამ 7,200,000 ლარი შეადგინა. მეორე ადგილზე მოდის ტერაბანკი, რომლის მოგება 155%-ზე მეტით არის გაზრდილი. აი ყველაზე მეტად კი შემცირებული არის იშბანკის მოგება. აქ შემცირება დაფიქსირებულია 157%-იანი. იდეაში ის ერთადერთი ბანკია, რომელმაც წლის პირველი ნახევარი დეკლარირებული ზარალითაც დაასრულა. აი, სულ ცოტა ხნის წინ კი ლიბერტი ბანკში განხორციელებულ ცვლილებებს შეფასება მოჰყვა სარეიტინგო სააგენტო ფიჩის მიერ. სარეიტინგო სააგენტო აღნიშნავს, რომ მანამდე ბანკის 50%-იანი წილი სადავო იყო სამართალ წარმოების პროცესის გამო, თუმცა ეს საკითხი გადაწყდა. ფიჩი აღნიშნავს, რომ ბანკის რეიტინგზე დადებით გავლენას ახდენს სტაბილური ეკონომიკური გარემო და ლარის გაცვლითი კურსი, ასევე მოგების მაღალი მაჩვენებელი, ადეკვატური კაპიტალიზაცია და სტაბილური დაფინანსების ბაზა. მოკლედ, ფიჩი ბანკის მფლობელების ცვლილების შემდეგ მისი ბიზნეს მოდელის რადიკალურ ცვლილებას არ ელის. ამასთან სააგენტო აღნიშნავს, რომ აქციების საკონტროლო პაკეტის მფლობელების შეცვლა დაეხმარება პირიქით ბანკს საკუთარი დაფინანსების ბაზის დივერსიფიცირებაში, რადგან ახლა ლიბერტი ბანკისთვის დაფინანსების ის წყაროები გახდა ხელმისაწვდომი, რომელიც სამართალ წარმოების, ანუ სადაო სხვადასხვა თემების გამო შეზღუდული გახლდათ. მოკლედ, ასევე ცნობილია იმედია თქვენთვის ჩვენი ვებგვერდიდან და საინფორმაციო სააგენტოდან, რომ ლიბერტი ბანკის სამეთვალყურეო საბჭოს თავმჯდომარემ ლადო გურგენიძემ თანამდებობა დატოვა. ლიბერტი ბანკი რამდენიმე დღის წინ რეალურად პროცესი რამდენიმე თვეა მიმდინარეობს, მაგრამ ოფიციალურად დადასტურდა მისი გაყიდვა, ანუ ლიბერტი ბანკისა და თითქმის 75%-ით მფლობელი, უფრო დაზუსტებით კი 74.74%-ით მფლობელი ნიდერლანდებში დაარსებული კომპანია European Financial Group-ი გახდა და აი ამ გარიგების შედეგად ბანკის ბენეფიციარი მესაკუთრეები გახდნენ შეერთებული შტატების მოქალაქე ირაკლი რუხაძე, ბრიტანეთის მოქალაქე ბენ მარსონი და ასევე შეერთებული შტატების მოქალაქე იგორ ალექსეევი. აი ლადო გურგენიძეს კი რაც შეეხება ბევრი სხვადასხვა მიმართულების გარდა ის ერთ-ერთ მთავარ ძირითად საქმიანობას For Finance-ში გააგრძელებს, სადაც სამეთვალყურეო საბჭოს თავმჯდომარედ სწორედ რამდენიმე დღის წინ უკვე ოფიციალურად დაინიშნა For Finance ევროპაში უმსხვილესი და ყველაზე სწრაფად მზარდი ონლაინ საკრედიტო კომპანია. სამეთვალყურეო საბჭოს თავმჯდომარის პოსტზე გურგენიძემ ნიკ ჯორდანი შეცვალა.
ლიტვური წარმომავლობის კომპანია For Finance 2008 წელს არის დაარსებული და იგი დღეისათვის 17 ქვეყანაში, მათ შორის საქართველოში საქმიანობს და კომპანიის ბრენდებია Zaplo, SMS კრედიტი, Vivus-ი, კომპანიის საკრედიტო პორტფელი 4 მილიარდ ევროს აჭარბებს და როგორც გითხარით, იგი მსოფლიოს 17 ქვეყანაში გახლავთ წარმოდგენილი და ასევე ცხადია მათი ოფისი არის საქართველოშიც. და ბოლო ინფორმაცია, კიდე ამ საბანკო ინფორმაციის ირგვლივ, კვლავ ეროვნული ბანკის ბოლო მონაცემებით, Liberty ბანკი საქართველოსა და TBC ბანკის შემდეგ მომგებიანობით არის მესამე ადგილზე. ანუ 2017 წლის მეორე კვარტალში Liberty ოფიციალურად ამაზე ბევრი ვისაუბრე 20 მილიონი ლარის წმინდა მოგება მიიღო, რაც გასული წლის ანალოგიურ მაჩვენებელთან შედარებით მთელი 36% არის გაუმჯობესებული. მოკლედ, საერთაშორისო მედიის ყურადღების ცენტრში რჩება ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი და ალბათ გახმაურებული მშენებლობა კვლავ მედიის ამბების გამო ბათუმში, რომელმაც საქართველოსთან ერთად მსოფლიოს ძალიან ბევრ ბეჭდვით თუ ონლაინ ჟურნალისტების შეკითხვები დაიმსახურა გასაგები მიზეზების გამო. ანტიტრამპ კომპანია, რომელიც მთელ მსოფლიოში მიდის, ცხადია, ეს არ გახდებოდა გამონაკლისი. სწორედ BMG-ს ნამუშევარმა ამ ინტერვიუზე ძალიან ბევრი ქართული სააგენტოების ყურადღება მალევე მიიპყრო. Silk Road ჯგუფი აჭარაში ამ პროექტს აუცილებლად განახორციელებს და დარწმუნებული ვარ, შთამბეჭდავ შედეგებსაც ვნახავთ. კიდევ ძალიან ბევრი საინტერესო ექსკლუზივები გველის Silk Road ჯგუფისგან არ უჭირთ მათ ეს ამბავი. ამის ერთ-ერთი ბოლო დასტური სხვათა შორის იყო წინანდალი განახლებული ისტორია და 1000 მაყურებელზე გათვლილი ამფითეატრი, ხატია ბუნიათიშვილისა და ზუბილ მეტასთან ერთად Silk Road ჯგუფის ორგანიზებულ არაჩვეულებრივ საღამოზე მქონდა პატივი მას დავსწრებოდი და მართლაც არაჩვეულებრივი საღამო იყო, რომელზეც ასევე Forbes-ი წერდა, სწორედ ის Forbes-ი, რომელიც გამოიხმაურა გიორგი რამიშვილზე სტატიას თავისივე პუბლიკაციას. სხვათა შორის მსოფლიო დონის ქართულ პიანისტს შტაბ-ეტილების მოხდენა არც ერთ გარემოსა და არც ერთ მსმენელთან უჭირს. ხატია ბუნიათიშვილის დამ გამოაქვეყნა Facebook-ის საკუთარ გვერდზე ვიდეო, რომელშიც ხატია უჩვეულო მასტერკლასს ატარებს, როგორც გვანცა ბუნიათიშვილი წერს, ერთ-ერთ საგანმანათლებლო პროგრამის ფარგლებში ხატიამ დორტმუნდში 8-9 წლის პატარებისთვის გაკვეთილი ჩაატარა. 30 წუთი უნდა ყოფილიყო გაკვეთილი, მაგრამ ბავშვები არ უშვებდნენ, ძალიან გაიხსნენ და ყველა სათითაოდ კითხვას უსვამდა, პედაგოგებიც ესწრებოდნენ წერს ცნობილი პიანისტის და ქართულმა პიანისტმა მოსწავლეებს ურჩია მილოშ ფორმანის ცნობილი დრამა ამადეუსი ენახა და აღმოჩნდა, რომ ბევრ მათგანს უკვე ჰქონდა ნანახი ეს ფილმი, ამიტომ ხატიამ ფილმიდან ცნობილი სცენა გააცოცხლა ბავშვების თვალწინ და ეს სკამზე, უკაცრავად სკამებზე გაწოლილმა შეასრულა ეს ნაწარმოები პირდაპირ მათ თვალწინ და დაუკრა პიანინოზე. წარმატებები ხატია ბუნიათიშვილს. ხო, სასიამოვნოს და სახალისო შეთავსება ლისეის სასახლეში საფრანგეთის პრეზიდენტმა თავად შეძლო. სოფლიო მედიის ყურადღების ცენტრში ამჯერად ლაბრადორი მედიტი მოხდა. შინაური ცხოველი საპრეზიდენტო აპარტამენტებში მაკრონების წყვილმა თავშესაფრიდან სულ ცოტა ხნის წინ აიყვანეს. ძაღლს სახელად ნემო ერგო, რომელსაც ხადია ჟულ ვერნის რომანის საპატივსაცემად შეურჩიეს ლისეის სასახლეში, რომელიც იდეაში გახდა კინაღამ ერთ-ერთი სამუშაო შეხვედრის თუ თათბირის ჩაშლის მიზეზი. ვინ ჩივის ახლა თათბირს, როგორც ჩანს, განებირებულ ნემოს, რომელიც საბელით არასოდეს დაყავთ ქვეყნის პირველი პირის გარიგზე მორგება უჭირს. ნემომ იქვე მოისაქმა, რითაც დაიმსახურა ადგილობრივების ყურადღება. Случајს იგი ნემო საერთაშორისო მედიის ობიექტივში აგვისტოს ბოლოსაც მოხდა, ეხლა უყურებთ თქვენ ამ კადრებს, როდესაც მეგობარ პრეზიდენტთან ერთად გადაწყვიტა სასახლეში გამართულ ნიგერიის პრეზიდენტის დახვედრის ოფიციალურ ცერემონიალში მიიღო მონაწილეობა. აი ესე დგას პრეზიდენტ მაკრონის გვერდზე და ელის პროტოკოლით გათვალისწინებულ პროცედურებს.
ნიგერიის პრეზიდენტთან შეხვედრის შემდეგ პრეზიდენტები ყოველ შემთხვევაში ესკორტი ძალიან უფრთხის ნემოს. ფაქტია, რომ სანამ ნემო არ მოშორდა იქაურობას, ნიგერიის პრეზიდენტის თანხლები პირი მაგარი დაცვაყოლია. არც გადმოსულა მანქანიდან, აი პრეზიდენტებს კი აშკარად შეეშალათ პროტოკოლი, რადგან ელისეის სასახლეში შესვლამდე ტრადიციული ხელის ჩამოთქვევის პროცედურა აშკარად ნემომ დაავიწყა. ნემო ცხადია პოზირებდა ფოტოგრაფების წინ და როგორც კი მიხვდა, რომ პატრონმა დატოვა, ეგრევე გაეშურა მაკრონისკენ. მოკლედ ასეთი ამბებია ბიზნესური პროლოგით და წინ კიდევ ძალიან ბევრი საინტერესო ამბავი გველის. ოქტომბერს საქმიანად ბიზნეს მედია საქართველოს გუნდის წევრებთან ერთად იწყებენ. გიორგი ჯანჯღავა, საქართველოს საგანგებო და სრულუფლებიანი ელჩი საუდის არაბეთის სამეფოში. ფილიპ შტაინჰაიმი პროექტის მცირე და საშუალო მეწარმეობის განვითარება და DCFTA საქართველოში ხელმძღვანელი. ირინა ქიტიაშვილი, საერთაშორისო სავაჭრო პალატის ეროვნული კომიტეტის ექსპერტი. სანდრო ლომინაშვილი, სოულფესტის დამფუძნებელი. ირაკლი ასლანიშვილი, საქართველოს ბიზნეს ასოციაციის აღმასრულებელი დირექტორი. ირინა წეროძე, პროფესიული განათლების განვითარების დეპარტამენტის უფროსი და მარიამ ადამიანის სტუმარი საბა კიკნაძე, კავკასიის ტრეველის დამფუძნებელი იქნება. რა უნდა იყოს საქმიანი და რა თქმა უნდა ტევე პირველზე. ელექტროენერგეტიკული ბაზრის ოპერატორში საკადრო ცვლილებებია ესკოს გენერალურ დირექტორს ახალი მოადგილე ყავს. დედაქალაქი კი თბილისის აბრეშუმის გზის რიგით მეორე ფორუმის მასპინძელია. ფორუმში მსოფლიოს 50-მდე ქვეყნიდან 1000-ზე მეტი დელეგატი მიიღებს მონაწილეობას. კომუნიკაციების ეროვნულმა მარეგულირებელმა კომისიამ მობილურ და ფიქსირებულ სატელეფონო მომსახურების ბაზრის სეგმენტზე ჩართვის ტარიფი შეამცირა. და ეს არ არის ყველა ინფორმაცია, რომელსაც დილა უთენია ანალაპიაშვილთან ერთად შემოგთავაზებთ. ხალბატონებო და ბატონებო, ჩემთვის პატივია წარმოგიდგინოთ ანა ლაპიაშვილი, რომელიც ემზადება პირველი საინფორმაციო ბლოკისთვის საქმიან დილაში. ცხადია ბიზნესზე და ეკონომიკაზე. დილამშვიდობის გიორგი, მივესალმები მაყურებელს. შევეცდები, რომ პირველივე ბლოკი იყოს ძალიან საინტერესო, თუმცა არც მეორე უნდა გამოგრჩეთ, გადავანაწილეთ ამბები და ბევრი საინტერესო სიახლე მოგიბრძოდეთ, ასე რომ რამდენიმე წამში ვართ პირდაპირ ეთერში. ელექტროენერგეტიკული ბაზრის ოპერატორში საკადრო ცვლილება. 2017 წლის 20 ოქტომბერს ესკოს გენერალური დირექტორის მოადგილე და ესკოს ვაჭრობის დირექციის ყოფილი უფროსი რუსუდან მაზმიშვილი დაინიშნა. მაზმიშვილის სამსახური ესკოში გამორჩეულად წარმატებულია, მისი კარიერული წინსვლა ელექტროენერგეტიკული ბაზრის ოპერატორის წარმატებული საქმიანობის პროპორციულია და უკავშირდება ესკოსთვის მნიშვნელოვანი ცვლილებების, სიახლეების და პროექტების განხორციელებას აცხადებენ თავად კომპანიაში. 2017 წლის 28-29 ნოემბერს თბილისის აბრეშუმის გზის რიგით მეორე ფორუმი შედგება, რომელშიც მსოფლიოს 50-მდე ქვეყნიდან 1000-ზე მეტი დელეგატი მიიღებს მონაწილეობას. ფორუმი საქართველოს პრემიერ-მინისტრის პატრონაჟით ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს და საგარეო საქმეთა სამინისტროს ორგანიზებით ტარდება. ეკონომიკის სამინისტროში განმარტავენ, რომ თბილისის აბრეშუმის გზის ფორუმი აზიასა და ევროპას შორის ეკონომიკური, პოლიტიკური და კულტურული კავშირების გაღრმავების მნიშვნელოვანი შესაძლებლობაა. ფორუმი თავის მხრივ მიზნად ისახავს შექმნას და დაამკვიდროს სადისკუსიო პლატფორმა, სადაც აბრეშუმის გზის ინიციატივის ქვეყნების, საერთაშორისო ორგანიზაციების და კერძო სექტორის წარმომადგენლები განიხილავენ თანამშრომლობის გაღრმავების პერსპექტივებს და კავშირებს საერთაშორისო და რეგიონალური ვაჭრობის სფეროში. საუდის არაბეთში საქართველოს საელჩოს მიერ ომანის მხარესთან ხანგრძლივი მოლაპარაკებების და აქტიური თანამშრომლობის შედეგად საქართველოს საავიაციო ბაზარზე შემოდის სასულთნოს ფლაგმანის ომანი არის შვილობილი კომპანია სალამი არის, რომელიც 2018 წლის ივნისიდან განახორციელებს ავიარეისებს კვირაში 4 რეისის სიხშირით მასკატი თბილისი მასკატის მიმართულებით, რაც გაზრდის საქართველოში ომანელი ტურისტების რაოდენობას. ეს ინფორმაცია სხვათა შორის რამდენიმე კვირის წინ საქმიანი
საქმიან დილაში გიორგი ჯანჯღავამ დაანონსა სტუმრობისას. ახლა მისგან უფრო მეტი ინფორმაციის მიღების შესაძლებლობა კიდევ ერთხელ გვექნება. გიორგი ჯანჯღავა საქართველოს საგანგებო და სრულუფლებიანი ელჩი საუდის არაბეთის სამეფოში გვერდება საქმიანი დილის ეთერში. ამჯერად უკვე დისტანციიდან Skype-ის საშუალებით მოგესალმებით ბატონო გიორგი, მადლობა იმისთვის რომ ხართ საქმიანი დილის სტუმარი კიდევ ერთხელ ასე მოკლე ვადებში. ჩვენ ვისაუბრეთ თქვენი სტუდიაში სტუმრობისას ამ შესაძლო ფრენების დანიშვნასთან დაკავშირებით. საკმაოდ სწრაფი იყო შეთანხმების ვადები, რომელიც ჯერ კიდევ გაურკვეველი იყო. როდის მოხდა საბოლოო გადაწყვეტილების მიღება? მოგესალმებით, მივესალმებ მაყურებელს. ჩვენ რამდენიმე თვეა უკვე აქტიურად მუშაობთ ომანის მხარესთან ამ ავიარეისთან დაკავშირებით. იცით, მოგესალმებათ, რომ ჩვენ ვხარავთ რიადიდან ომანის სასულთნოსაც. რამდენიმე დღის წინ ვიმყოფებოდით ომანის სასულთნოს დედაქალაქ მასკატში, გავმართეთ შეხვედრები ფლაგმანის ომან ერის და შვილობილი კომპანიის სალამ ერის CEO-ებთან, აღმასრულებელ დირექტორებთან. გარდა ამისა, ქონდა შეხვედრები საგარეო საქმეთა სამინისტროში ამ თემასთან დაკავშირებით, ასევე საავიაციო ხელშეკრულებას უნდა მოეწეროს ხარი უახლოეს მომავალში, ვინაიდან ახლა ომანის ხარეზეა გადაწყვეტილების საბოლოო მიღება. რამე დამაკმაყოფილებელ ფაქტორებთან დაკავშირებით თუ გაქვთ თქვენი ინფორმაცია, რაც შეიძლება ხელისშემშლელი აღმოჩნდეს? არ მგონი არავითარი ფაქტორები რამე ხელისშემშლელი იყოს, ვინაიდან ომანელი ტურისტების რაოდენობა საკმაოდ იზრდება. მაგალითისთვის მიმდინარე წლის 9 თვეში 13,000-მდეა ომანელი ტურისტი, ამას უნდა მივუმატოთ 2,000-მდე არარეზიდენტი ომანიდან. ეს ძალიან დიდი ციფრია, თუ გავითვალისწინებთ იმ ფაქტს, რომ სულ რამდენიმე წლის წინ, რამდენიმე, თქვათ, 5 წლის წინ მახსოვს ეს სტატისტიკა 4 ომანელი ტურისტი იყო ჩამოსული საქართველოში. ბატონ გიორგი, როგორც ვიცით, იგეგმება ასევე თბილისში წარმომადგენლობის გახსნა. აი ამის გარშემო ვადებთან დაკავშირებით ან იმ საინვესტიციო ღირებულებასთან დაკავშირებით თუ გაქვთ ინფორმაცია, რაც ამ წარმომადგენლობას დაჭირდება? საქმიანაში გახლავთ, რომ თვითონ სალამაერი იღებს გადაწყვეტილებას, თუ იქნება მისი GSA, ვინ იქნება წარმომადგენლობა, ანუ რამდენად ინფორმირებული გაქვთ უკვე მიღებული გადაწყვეტილება. გამომდინარე აქედან ჩვენ ვერ ჩავერევით ამ კომერციულ სიტუაციაში, ანუ მათ ბიზნეს გეგმებში, უბრალოდ ვიცით ზოგადად ვაპირებენ გახსნას, აპირებენ რამდენიმე ათეული ადგილის შექმნას. და უკვე მომზადების ძირითადი ეტაპი იქნება უკვე მომავალ წელს, სადღაც თებერვალ-მარტის თვიდან. ეს არის ზოგადად რაც შეიძლება თქვა ამასთან დაკავშირებით და საინტერესო უბრალოდ ის ფაქტი, რომ თუ თქვა ყურის სხვა ქვეყნებთან ძირითადად შემოყვანაზეა ორიენტირებული ტურისტების ამ ქვეყნებიდან, ომანის შემთხვევაში იქნებიან დაინტერესებულები ქართველები, საქართველოს მოქალაქეები, რადგან მომხრივად მოხდეს ტრაფიკის გაზრდა, ანუ ჩვენი ტურისტები ეწვივნენ ისეთ ბრწყინვალე კურორტებს, როგორც არის ომანში, როგორც სავალა, მასკატი და ასე შემდეგ. ბატონო, კიდევ ერთი საკითხი ეხება საჰაერო სივრცის გახსნას. ამასთან დაკავშირებითაც იყო ძალიან მოკლედი ინფორმაცია საგარეო საქმეთა სამინისტროს და საელჩოს მხრიდან გავრცელებული. უფრო დეტალურად რომ გითხრათ, რას გულისხმობს ეს, რა ბენეფიტების მიღება შეგვეძლება, მათ შორის ქართული საავიაციო ბაზრისთვის და მგზავრებისთვის რას ნიშნავს სივრცის გახსნა? სივრცის გახსნა თქვენ მხედველობაში გაქვთ ომანიდან პირდაპირ საქართველოზე, დიახ. ნუ პირდაპირ ომანიდან საქართველოზე სივრცის გახსნა, თქვათ ეს უკვე გახსნილია და შეუძლია იფრინოს ნებისმიერს, ვინაიდან აქ შეზღუდვები არ არსებობს ომანთან მიმართებაში მეზობელ ქვეყნებთან დაკავშირებით. სიტუაცია რადიკალურად განსხვავებულია მაგალითად საუდის არაბეთიდან, ვინაიდან ჩვენ ადგილსამყოფელ ქვეყანაში აქტიურად მუშაობთ საუდელ გადამზიდავებთან, ისინი აპირებენ საქართველოში რეისების გახსნას, მაგრამ ვინაიდან მათ და გაძაბული ურთიერთობა მეზობელ ქვეყნებთან არ დავაკონკრეტო, არის საომარი მოქმედებები იგივე სირიაში ან სხვაგან, იძულებული არიან გამოიყენონ სხვა საჰაერო მარშრუტი. აქედან გამომდინარე, ყოველ წელს გადაიდება ხოლმე ამ პირდაპირ რეისის გახსნა. თუმცა როგორც მივხვდი, შეთანხმების არსებობა დგას დღის წესრიგში და ამაზე მიმდინარეობს მუშაობა. რა ეტაპზეა ახლა ეს? თქვენ მხედველობაში გაქვთ თვითონ საუდის არაბეთი თუ ომანი? საუდის არაბეთთან დაკავშირებით. საუდის არაბეთთან დაკავშირებით აქ ძალიან მარტივია ყველაფერი, როგორც კი საუდის არაბეთი მიიღებს გადაწყვეტილებას იფრინოს საქართველოში, ჩვენ თავი მივესალმებით მათ გადაწყვეტილებას, მაშინ როდესაც
ჩვენი გადამზიდავი საქართველოს ავიახაზები აიძენა სეზონურად დაფრინავს საოცარებეთის სხვადასხვა ქალაქებში. გასაგებია და სანამ დაგემშვიდობებით ბატონ გიორგი, ვიცი რომ ძალიან ცოტა დრო არის გასული შეხვედრიდან გამომდინარე, რომელიც თბილისში შედგა სტუმრებსა და საქართველოს მთავრობის წარმომადგენლებს შორის, რომელთაც თქვენც ახლდით. მაგრამ მაინც მინდა განვაახლო ინფორმაციას, რამე სიახლე ხომ არ არის და დამატებით ცნობები ხომ არ შეგიძლიათ გაგვიზიაროთ. კომუნიკაცია არის ორივე მხარეს შორის, ეკონომიკის სამინისტროსთან, მინისტრთან, პრემიერის სამდივნოსთან, ასე რომ ეს პროცესი მიდის. შემიძლია გითხრათ ახლა რამდენიმე დღეში დიდი დელეგაცია საუდის პარლამენტის თავმჯდომარის სახით და მეგობრობის ჯგუფი ჩამოდის საქართველოში და ეს ერთ-ერთი კიდე ნაბიჯია გადადგმული ურთიერთობების განვითარებისთვის. რაც შეეხება ამ ეკონომიკურ აქტივობას, ჩვენ თვითონ ეს ნაყოფიერი აქტივობა ხორციელდება საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტროს მიერ გატარებულ ეკონომიკური დიპლომატიის ფარგლებში. დიდი მადლობა, წარმატებას გისურვებთ. მე და რა თქმა უნდა, ყველა სიახლეს, რომელიც დაუკავშირდება, მათ შორის თქვენი საელჩოს მიერ ორგანიზებულს და განხორციელებულს ჩვენ საქმიანი დილის მაყურებელს მივაწვით. ეს იყო გიორგი ჯანჯღავა, საქართველოს საგანგებო და სრულუფლებიანი ელჩი საუდის არაბეთში. ჩვენ ბიზნეს სიახლეებით და გავაგრძელოთ და კიდევ ერთ ავიაკომპანიასთან დაკავშირებით მოგეწვით ამბებს. ქუვეთის სახელმწიფო ავიაკომპანია Watania Airlines საქართველოს მიმართულებით ფრენის სიხშირეს ზრდის. ზამთრის სანავიგაციო სეზონიდან, რომელიც ოქტომბრის ბოლო კვირას გულისხმობს, ელ-ქუვეითი თბილისი, ქუვეთის საჰაერო რეისი ავიაკომპანია რეგულარულ რეისებს კვირაში სამჯერადი სიხშირით ყოველ სამშაბათს, პარასკევს და კვირაში ასრულებს. კომპანიამ საქართველოს საავიაციო ბაზარზე ოპერირება ჯერ კიდევ მიმდინარე წლის ივლისში დაიწყო. ორი ქვეყნის დედაქალაქებს შორის ავიარეისები თავიდან კვირაში ორჯერადი სიხშირით სრულდებოდა. ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს სამოქალაქო ავიაციის სააგენტოს მიერ კი რეგულარული რეისების გაზრდილი სიხშირით შესრულებისთვის აუცილებელი ნებართვა ავიაკომპანიას მიმდინარე თვეში უკვე მინიჭებული აქვს. კომუნიკაციების ეროვნულმა კომისიამ მობილურ და ფიქსირებულ სატელეფონო მომსახურების ბაზრის სეგმენტზე ურთიერთჩართვის ტარიფი შეამცირა. კომისიამ გადაწყვეტილება კვლევის საფუძველზე მიიღო. კვლევის ფარგლებში მარეგულირებელმა მობილურ და ფიქსირებულ ქსელებში ურთიერთჩართვის ტარიფის გაანგარიშების დროს მომავალზე ორიენტირებული ნაზარდი დანახარჯის ბულ-ერისის მეთოდოლოგია გამოიყენა. ეს მეთოდოლოგია საქართველოში პირველად მოხდა როგორც გამოყენების ნაწილში, ასევე სატელეფონო მომსახურების ბაზრებზე ზარის წამოწყების და ზარის დასრულების მომსახურების ერთმანეთისაგან გასამიჯნად და მომსახურებაზე სწორედ ამ მოდელით გაანგარიშებული ტარიფების დადგენა მოხერხდა. არსებული სატარიფო რეგულირებით კი ფიქსირებულ ქსელში ურთიერთჩართვის საბითმო მომსახურებაზე ზედა ზღვრული ტარიფი იყო 2 თეთრი წუთზე გადასახადების ჩათვლით, ხოლო მობილურ ქსელში 3.5 თეთრში ადგენდა გადასახადების ჩათვლით ამ შემთხვევაშიც. კომისიის გადაწყვეტილებით მობილური და ფიქსირებული სატელეფონო მომსახურების საბითმო ბაზრის ტარიფი ეტაპობრივად შემცირდება. პირველი შემცირება კი 2018 წლის 1 ივლისიდან მოხდება. საბოლოოდ შემცირებული ტარიფი 2019 წლის 1 იანვრიდან ამოქმედება. თბილისის მეტროს სავაგონე პარკს 2 მოდერნიზებული 4 ვაგონიანი შემადგენლობა შეემატა, რომელსაც სრულიად ახალი ფორმა და დიზაინი აქვს. ორივე განახლებული შემადგენლობა მეტროს პირველ ხაზზე იმოძრავებს. თბილისის სატრანსპორტო კომპანიის ცნობით კი მგზავრების კომფორტისათვის ვაგონებში სპეციალური მონიტორები დამონტაჟდება და მობილური მოწყობილობების დასატენი USB შესაერთებლები. ფოთში საცურაო აუზი და მრავალფუნქციური კომპლექსი აშენდება. სამუშაოებისათვის 8.5 მილიონი ლარია გათვალისწინებული. პროექტის განმახორციელებელ კომპანიას მუნიციპალური განვითარების ფონდი ტენდერით შეარჩევს. უკვე გამოცხადებულია ტენდერი სპორტული დარბაზის და საცურაო აუზის დიზაინსა და მშენებლობაზე. წინადადებების მიმღებებს კი საკუთარი წინადადების განთავსება შეუძლიათ 30 ნოემბერს 15 საათამდე. Nissan მოტორი მომდევნო 2 კვირის განმავლობაში იაპონიაში წარმოებას აჩერებს. Bloomberg-ის ინფორმაციით ამ გადაწყვეტილებით კომპანია სიტუაციის გაუარესების დაფარვა და დამზადებულ ავტომობილებში გამოვლენილი ხარვეზების აღმოფხვრას სურს. წარმოების შეჩერების პროცესში ტექნიკური კონტროლის ხაზები გადაეწყობა, ასევე კომპანია გაზრდის იმ მაკონტროლებელთა რაოდენობას, რომლებიც უკვე მზა ტექნიკას ამოწმებენ. ცოტა ხნით ადრე Nissan-მა განაცხადა, რომ მილიონზე მეტი ავტომობილის, რომლებიც 2014 წლის ოქტომბრიდან 2017 წლის სექტემბრამდე პერიოდში იაპონიაში იყო ნაწარმოები, ხარვეზების გამო უკან გამოითხოვდნენ. პრობლემის აღმოფხვისათვის კომპანია შესაძლოა დაახლოებით $222 მილიონი დანახარჯი მოუხდეს.
Future Advocacy-ის მკვლევარების ინფორმაციით დასავლეთის ქვეყნებში სამუშაო ადგილების ავტომატიზაცია შეცვლის, რაც თავისუფლად საზოგადოების უკმაყოფილებას გამოიწვევს და კვლევის ავტორები აღნიშნავენ, რომ უახლოესი 10-15 წლის განმავლობაში ხელოვნური ინტელექტის განვითარება ავტომატიზაციის პროცესს დააჩქარებს. შესაბამისად, კვლევარები პოლიტიკოსებს მოუწოდებენ, რომ ამისთვის მზადების პროცესი ახლავე დაიწყონ. კერძოდ, საიმიგრაციო პოლიტიკას შეცვალონ და ხელოვნური ინტელექტის სფეროში მომუშავე კომპანიების განვითარებას ხელი შეუწყონ. თვალიერებლები გაეცნობიან უახლოეს ტენდენციებს ტრანსპორტისა და ლოჯისტიკის სფეროში და როგორც პროდუქციას, ასევე მომსახურების კუთხით შეაფასებენ. გამოფერის ფარგლებში კი დაგეგმილია სხვადასხვა სახის კონფერენციები და ვორქშოპები. მეს ფრანკფურტი 22 ნოემბერს მართავს პირველ საერთაშორისო გამოფენას Hypermission 2017, სადაც წარმოდგენილი იქნება ეგრეთ წოდებული ჭკვიანი სისტემები და გადაწყვეტილებები ტრანსპორტის, მობილურობის, ლოჯისტიკის და ციფრული ინფრასტრუქტურის მიმართულებებით. ძირითადი ათვლის წერტილი ეგრეთ წოდებული ჭკვიანი სატრანსპორტო სისტემების უკვე აღიარებული კონცეფცია, რომლის მთავარ პერსპექტივასაც ციფრული ტექნოლოგიების სამუშაოებით განვითარება წარმოადგენს. გამოფენა 7 ძირითად მიმართულებას აერთიანებს, მათ შორის არის კავშირი, მდგრადობა, ჰიპერმობილურობა, ეგრეთ წოდებული smart რეგიონები, მონიტორინგი და გამჭვირვალობა, სინქრონიზებული ლოჯისტიკა, მონაცემთა ანალიზი და უსაფრთხოება. ამერიკის ფედერალური ბიუჯეტის დეფიციტმა 2017 წლის ფინანსური წლისათვის 666 მილიარდი დოლარი შეადგინა, რაც ქვეყნის მთლიანი შიდა პროდუქტის 3.9%-ია. ამის შესახებ ინფორმაცია ქვეყნის ფინანსთა სამინისტროზე დაყრდნობით Bloomberg-მა გაავრცელა. გამოცემა აღნიშნავს, რომ ეს არის დეფიციტის მაქსიმალური მაჩვენებელი 2013 წლის შემდეგ. ფინანსური წელი კი 30 სექტემბერს დასრულდა. ხარჯვით ნაწილში 3 ტრილიონ 980 მილიარდი დოლარია, ხოლო შემოსავლების ნაწილში 3 ტრილიონ 310 მილიარდი დოლარი. 2016 წლის ფინანსური წლის შედეგების მიხედვით ქვეყნის ფედერალური ბიუჯეტის დეფიციტმა 587 მილიარდი დოლარი შეადგინა, ანუ მშპ-ს 3.2%. შედეგად დეფიციტური მაჩვენებელი 2017 წლის ფინანსური წლისათვის გაზრდილი არის 79 მილიარდი დოლარით. 3 ტრილიონს და ზოგადად დეფიციტს, რაც ამერიკის ფინანსთა სამინისტრომ გამოქვეყნა ლარებში არ გადავიყვან, თუმცა დავუთვლით შედარებით მცირე თანხებზე, როგორი არის ლარისა და დოლარის კურსი რამდენიმე წამში. ოქტომბრის ვაჭრობის შედეგად დოლარის ფასი 2 ლარი და 58 თეთრია, მიუხედავად იმისა, რომ ადგილი ჰქონდა განსაკუთრებით ქუჩაში მამაძაღლობას კურსთან დაკავშირებით. ყველაფერი თავის ადგილზეა. ევროს ღირებულებამ 2 ლარი და 93 თეთრი შეადგინა, თურქული ლირა კვლავ 67 თეთრი ფასობს, ბრიტანული ფუნტ სტერლინგი შესაძენად კი 3 ლარი და 27 თეთრი გაამზადეთ. საქართველოს ჯანდაცვის ჯგუფმა საერთაშორისო ბრენდი შეიძინა A-Tyrants, ეს არის კომპანია, რომელიც სპეციალიზებულია ბუნებრივი კოსმეტიკისა და პირადი ჰიგიენის საშუალებებზე და ამ დრომდე 400-მდე სხვადასხვა პროდუქტი აქვს გამოშვებული. ბრენდის შეძენით Georgian Healthcare Group-ი სააფთიაქო ქსელში, თავის ქსელებში, უბრალოდ საკუთარი პროდუქციის წილის ზრდასელის ვციტირებ, მოხარული ვარ, რომ კიდევ ერთ პროგრესს მივაღწიეთ ჩვენს ფარმა ბიზნესში. A-Tyrants-ის პროდუქცია ქსელებში 2018 წლიდან გამოჩნდება, განაცხადა ჯანდაცვის ჯგუფის ხელმძღვანელმა ნიკოლოზ კანკრელიძემ. ხო და საქართველოს ჯანდაცვის ჯგუფზე ამ ასე ვთქვათ ინფორმაციის შესავლით ჯანმრთელობას გისურვებთ ყველას და ამისათვის მნიშვნელოვანია რომ გქონდეს კარგი ამინდი, რა პროგნოზია გარემოს ეროვნული სააგენტოს ინფორმაციებზე დაყრდნობით, ამას უკვე ანა მოგვახსენებს, რომელსაც კვლავ ყურადღებით ვუსმენთ. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development.
მშრალი და უნალექო ამინდი გროვდება საქართველოს უმეტეს ქალაქში. დღეს გარემოს ეროვნული სააგენტო იტყობინება, რომ ამინდი კვლავ განპირობებული იქნება ამიერკავკასიის ჩრდილო-აღმოსავლეთიდან მოქმედი ცივი ჰაერის მასების და სამხრეთიდან გადმონაცვლებული თბილი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. შესაბამისად, მოსაოდნელია დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატება, დასავლეთ საქართველოში კი უნალექოდ, აღმოსავლეთ საქართველოს ზოგიერთ რაიონებში დილის საათებში მცირე წვიმა და ნისლია ნავარაუდები, ჩრდილო მაღალმთიან რაიონებში კი შესაძლოა იყოს მცირე თოვლიც. ზოგან იქროლებს აღმოსავლეთის ძლიერი ქარი. სოხუმში 24 გრადუსი იქნება და უნალექოდ ჩაივლის დღე, ისევე როგორც ბათუმში და ქობულეთში, სადაც ასევე 24 გრადუსი დაფიქსირდება. ქუთაისში 27 გრადუსია მოსაოდნელი, საკმაოდ თბილა. ზუგდიდში 26 გრადუსი იქნება, ისევე როგორც ოზურგეთში, ონში კი 23 გრადუსს მიაღწევს მაქსიმალური ტემპერატურა. გორში მხოლოდ 19 გრადუსია ნავარაუდები და ცხინვალში 18. მარნეულში დილის საათებში იწვიმებს და 16 გრადუსი დაფიქსირდება, ნისლსაც უნდა ველოდოთ. რუსთავში 17 გრადუსი იქნება და აქაც მცირე წვიმაა ნავარაუდები დილით. ახალციხეში 19 გრადუსი იქნება, ბორჯომში 19 გრადუსი დაფიქსირდება და ბაკურიანში 15 გრადუსია მოსაოდნელი. ახალქალაქში უნალექოდ ჩაივლის დღე და 14 გრადუსი დაფიქსირდება, სტეფანწმინდაში შესაძლოა იყოს თოვლ-ჭყვაპი და ნისლი, 10 გრადუსი იქნება მაქსიმალური ტემპერატურა. თელავშიც მცირე წვიმაა დილით მოსაოდნელი და ნისლი, აქ 17 გრადუსი იქნება დღის განმავლობაში მაქსიმუმ სითბო. ეჩეხება დედაქალაქს, ღრუბლიანობა დრო გამოშვებით მოიმატებს დილის საათებში, როგორც უკვე ვნახეთ, მცირე წვიმა და ნისლია მოსაოდნელი. იქროლებს აღმოსავლეთის მიმართულების ქარი და მაქსიმალური ტემპერატურა 17 გრადუსი იქნება. ბიზნეს მედია საქართველოს მთავარი სინოპტიკოსი გიორგი სოზიაშვილი გვაწვის ინფორმაციას ფოთთან დაკავშირებით, რაზეც ჩვენ არაერთხელ მივიღეთ ინფორმაცია, კი არა და შენიშნა, რომ ჩვენც მოგვაქციეთ ყურადღება. სოზიაშვილის თავს არ ვიცი, მაგრამ ფოთში 26-27 გრადუსია. სტაბილური ამინდია, ზუსტად ისეთივე, როგორც იქნება დასავლეთ საქართველოში, ასე რომ ფოთელებს შეუძლიათ დატკბენ იმ ახალი პროექტები და უფრო მეტ ახალ პროექტებზე იფიქრონ, განსაკუთრებით ამ ადგილობრივი არჩევნების შემდეგ და მაქსიმალურად მოსთხოვონ ადგილობრივ ხელისუფლებას თუ ფედერალურს გააქტიურება ფოთის მიმართულებით. ყველას წარმატებულ დღეს გისურვებთ კიდევ ერთხელ. კულისებში უკვე ირევიან სტუმრები საიმისოდ, რომ მცირედი სარეკლამო ბლოკის შემდეგ დავიწყოთ სტუმრების მიღებაც საქმიანი დილის სტუდიაში. მანამდე კი შემოსავლების დროა ტელეპირველზე. რეკლამა, ადრე დაგიბრუნდებით. დაბრუნდით პირდაპირ ეთერში. გასულ კვირას კი საერთაშორისო სავაჭრო პალატამ ჯერ ბათუმში გამართა ტრეინინგი თემაზე Incoterms 2010 და კერძო და საჯარო სექტორს შორის დიალოგი. ამავე შინაარსის ტრეინინგზე დასწრების შესაძლებლობა უკვე თბილისში ნოემბრის დასაწყისში იქნება შესაძლებელი. ამ პროექტს გერმანიის საერთაშორისო თანამშრომლობის საზოგადოება ახორციელებს და საკმაოდ ბევრ მიმართულებას მოიცავს. ჯიაზიაზე ბევრს ვისაუბრებთ კიდევ, ტრეინინგები კი განკუთვნილია საერთაშორისო სავაჭრო გარიგებების სფეროში მომუშავე მცირე და საშუალო ბიზნესის წარმომადგენლებისთვის, რომლებსაც უხდებათ ყიდვა-გაყიდვის კონტრაქტების შედგენა, გადახედვა, რისკების შეფასების თემა, ლოჯისტიკის დაგეგმა და განხორციელება, არც ამით გამოვირჩეოდით ფინანსურ უზრუნველყოფაზე და დაზღვევაზე და მოკლედ უამრავი თემა, სასაუბროც ბევრია, ამიტომაც სტუდიაში ფილიპ შტაინჰაიმი, პროექტის მცირე და საშუალო მეწარმეობის განვითარება და DCFTA საქართველოში ხელმძღვანელი, ასევე სტუმრობთ ირინა ქიტიაშვილს, იგი გახლავთ ICC ჯორჯიას ეროვნული კომიტეტის ექსპერტი. Good morning, great to have you here. სასემოვნო თქვენ შეგიძლიათ დავიწყოთ უშუალოდ პროექტის განხილვით ირინა, თქვენ დავიწყოთ, ანუ უბრალოდ ეს მოკლე მომხილვა გავაკეთოთ, აი სად ვარ ჩვენ ეხლა და უშუალოდ რაზეა ეს პროექტი და შემდეგ უკვე გადავალთ ფილიპთან და უნდა ისალოთ მოგვაწვეს გარკვეულ დეტალებს, რაც ეხება უფრო პრაქტიკულ ნაწილს, ხომ? ნუ პირველ რიგში თქო და დილამ შვიდობის. კეთილი, ახლა რაც შეეხება პროექტს as we all are როგორც ყველგან ვიცით DCFTA ღრმა და ყოვლისმოსვალი საშუალება უშუალოდ მიმართულია საქართველოში საავაჭრო ურთიერთობების განვითარებაზე. ანუ შემთხვევაში ეს არის გარკვეული გამოწვევა ლოკალური კომპანიებისთვის, რომ მიიღონ გარკვეული ცნობადობა და მოემზადონ უშუალოდ განავითარონ ეს აუცილებელი იარაღები იმისთვის, რომ ჩაერთონ საერთაშორისო ვაჭრობაში. თქვენ მზად ამისთვის და ამისთვის ეს მნიშვნელოვანი იარაღი არის ეს Incoterms რა არის ეს ანუ
ანუ რა თქმა უნდა ინგლისში ჩვენ ვიცით რომ ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი პროდუქტი საერთაშორისო სოციალურ ასე ვთქვათ პალატის ISS-ის შემთხვევაში არის რა? კი ბატონო, ჩვენ გამავითარეთ შესაბამისი წიგნი, ბუკლეტი, რომელიც that is the Georgian edition of ეს არის ასე ვთქვათ ქართული გამოცემულობა 2010, რომელიც იყო GZ-ის მხარდაჭერით ამ პროექტის ფარგლებში დაიბეჭდა და უშუალოდ ეს პროექტი ფოკუსირდება სხვა ინფორმაციებისთვის, სხვა stakeholder-ებისთვის ჩართული საერთაშორისო ორგანიზაციებისთვის შესაბამისი ცნობადობის გავითარებისათვის, იმის რომ ინგლისში აი მაგალითად ხშირია, მაგალითად როდესაც საერთაშორისო ხელშეკრულებები მაინც გასაგებად არ არის წარმოდგენილი, მათი სწორი ინტერპრეტაცია არ არის. ამ შემთხვევაში მივხედავ, რომ აი რას წარმოადგენს ეს და ამ შემთხვევაში აი ძირითადი ბენეფიტების შინაარსი აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით, რომ ჩვენ ვიცით, რომ აი რა არის ძირითადი სარგებელი, რომელიც შეიძლება ჩვენ 8 და ყოველწლიური ასე ვთქვათ დოკუმენტით მივიღოთ. კეთილი, კი ბატონო, მე გეტყვით უფრო, მეც ვისაუბრებ უშუალოდ აი ამ პროექტის თვალსაზრისით, იმიტომ რომ შემთხვევით ახლა მეწილად ცნობილია. იგივე IGZ-ი, რასაც აკეთებს ასე ვთქვათ, მცირე და საშუალო ბიზნესების ჩართულობის ამ პროცესში უფრო საინტერესო. ანუ მე მინდა ვთქვა და უპასუხოთ თქვენს ასე ვთქვათ, შეკითხვას დაუსმა, გავცე პასუხი იმ თვალსაზრისით, რომ ცნობადობა დაბალია და აქედან გამომდინარე ეს არის ის იმ მდგომარეობის შეფასება, სადაც ახლა ჩვენ ვართ ამ მსოფლმხედველობით. ანუ პირველი რაც აი მე ამ შემთხვევაში გამოჩნია, ასე ვთქვათ, რაც შეიძლება დამჩა პირველი საუბრიდან fantastic happening for the practical practical თვალსაზრისით არაჩვეულებრივი მუშაობა კეთდება, ვთქვათ, იგივე კერძო სექტორის ჩართულობასთან დაკავშირებით, ვთქვათ, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს ძალიან ბევრი ფონდები გაგვაჩნდა, GIZ-მა არაჩვეულებრივი სამუშაო გააკეთა და მე მინდა ძალიან დიდი მადლობა. ასე ვთქვათ, მე კიდევ ერთხელ ვისლავ, ასე ვთქვათ, ხაზგაუსმა იმას, რომ რასაც აკეთებდნენ ისინი ამ ქვეყანაში, მაგრამ მნიშვნელოვანია გავითვალისწინოთ ესე პრაქტიკული მხარე, ანუ კერძოდ როგორ კეთდება ეს სამუშაო შემთხვევაში პრაქტიკული თვალსაზრისით, ხომ? და ეს როგორი შედეგები გვაქვს აქედან თვალსაზრისით. შეიძლება ვთქვათ, იგივე კერძო სექტორიდან ჩართულობა იყოს დაბალი. ახლა DCFT-ის თვალსაზრისით როგორ მიდის თვალსაზრისით? თქვენი აზრი გვაინტერესებს. ნუ პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა, რომ არ წარმოდგენილი აქ, არაჩვეულებრივია, მივიღო ეს ძალიან დადებითი უკვე კავშირი საქართველოსთან. ერთ წელია რაც საქართველოს შემუშავდა, GIZ-ს თხოვა ევროპულ კავშირმა მოახდინოს DCFT-ის კონტექსტში ამ პროექტის განხორციელება, იმისთვის რომ მცირე და საშუალო ბიზნეს ორგანიზაციებმა უფრო მეტი კომპონენტურობა გასწიონ და ეს ამას ვაკეთებ ჩვენ ყოველდღიური სამუშაოს თვალსაზრისით, ხომ? თავიანთი სერვისები და პროდუქცია უკეთესად და უფრო კომპეტენტური თვალსაზრისით მიაწოდონ როგორც ადგილობრივ, ასე საერთაშორისო ბაზას. ჩვენ მუშაობთ ეკონომიკის სამინისტროსთან, ჩვენ ვახდენთ ამ სექტორების იდენტიფიცირებას, განსაკუთრებით იმ სერვისების და პროდუქციის თვალსაზრისით, რომ მნიშვნელოვანია. ჩვენ მუშაობთ აი ტანსაცმლისა და ავეჯის და ინფორმაციული ტექნოლოგიების თვალსაზრისით და კომპანიები უკვე მზად არიან ამ კოოპერაციისთვის, იმიტომ კონკურენციისთვის უნდა აქვთ უკვე მზა პროდუქცია და ჩვენ კიდევ ვეხმარებით მათ ეს დამყაროთ კავშირები ევროპასთან, ეს ტანსაცმლის ბიზნესთან დაკავშირებით ჩვენ გამოვაგზავნეთ საერთაშორისო ექსპერტები გერმანიიდან, რომლებიც მუშაობდნენ ფაბრიკებთან, ისინი ეხმარებიან მათ, ჩამოაყალიბდნენ ეს საწარმოები და ვთქვათ, გაიყვანოთ ისინი პოტენციალურ მომხმარებლებამდე ევროპაში. მე ვფიქრობ, ეს არ არის მხოლოდ პრაქტიკული განცხადება. თქვენ მიდიხართ რაღაც კერძო საწარმოში. ეს არის ასევე ეს მთელი პროცესი, რომელიც გულისხმობს როგორც დასაწყის მით ბოლოსაც, ხო? ბოლო 8 თვის განმავლობაში ჩვენ გვსაუბრეთ, ვთქვათ, აი ეს გუნდს, რომელიც შედგებოდა ადამიანებისგან, ეს იყო პროფესიონალები, რომლებიც მთლიანად აი ეს საწარმოო ხასს, ვთქვათ, ეტაპებს ფარავდნენ. ანუ რეალურად მათ იციან თუ რა ინტერესებს
ევროპელ მომხმარებელს, ხომ? ვთქვათ, აქ არის ლაპარაკი იგივე, ვთქვათ, მწარმოებლებზე, რომელმაც იციან, როგორ მთლიანად გაუშვან საწარმოო ხაზი, იგივე საწარმოო, ვთქვათ, დასასრულის, ვთქვათ, ბიზნესში, ხომ? ანუ ისინი აფასებენ ადამიანებს გარკვეულ დონეზე, ვთქვათ, მწარმოებლებს, ხო? ანუ ვთქვათ, სად ხართ ეხლა და ეხლა სად უნდა იყოთ, იმისთვის რომ მოახდინოთ უშუალოდ აი ამ ვთქვათ, ნაპრალის შევსება და როდესაც უკვე კომპანიები უკვე გერმანიაში უკვე უკაცრავად, მაგრამ აი აქ იდენტიფიცირება როგორ ხდება ამ კრიტერიუმების, აი მაგალითად რას ნიშნავს, აი რას ნიშნავს მზაობა, ვიყოს ვთქვათ, ჩვენ მოწოდების სიმაღლეზე ამ თვალსაზრისით, ну აქ ლაპარაკია პირველ რიგში მზაობაზე შევიცვალოთ. ჩვენ ეხლა ფოკუსირდებით ქართულ მწარმოებელზე, MTTS-ელი და ასე შემდეგ, ასევე რამდენიმე საწარმოა. ისინი არიან მზად და ისინი გამოდიან აი მზაობეთ შეცვალონ, ხომ ვთქვათ, იგივე აი ჩვენ ისინი არიან მზად, რომ გააკეთონ მნიშვნელოვანი საქმე და აკეთონ არაჩვეულებრივ საქმეს თავიანთ საწარმოებში. ჩვენ ყველანი წავედით და გერმანიაში შევხვდით პოტენციურ მომხმარებელს, ხო? აქ იყო B2B შეხვედრები და კონტა ესეთი მოლაპარაკებები, რომ ვთქვათ, ამ კონტრაქტთან დაკავშირებით, იგივე გერმანიასთან და მე ძალიან პოზიტიურად ვაფასებ აღნიშნულ საქმეს, იმიტომ რომ აქამდე ამ სავარჯიშომდე პენსიაში არავინ იცოდა, რომ საქართველოს შეიძლება ყოფილიყო, ვთქვათ, ტანსაცმლის მოწოდების წყარო. მე you prepare თქვენ ამზადებთ, ანუ კერძო სექტორს, ამას მე მესმის და ამავდროულად 5 of them, yeah? ხუთი კომპანია იყო, ხო? ამ შემთხვევაში გამოკვეთილების გერმანიაში, ხო? და გარდა ამისა, ატარებთ ძალიან ბევრ საინტერესო სხვა შეხვედრებს, თქვენ ამყარებთ პირდაპირ კონტაქტებს ვთქვათ პოტენციურ მომხმარებლებთან, ხო? მომხმარებლებთან, კი ბატონო, ყიდულებთან. და შემდეგში რა რჩება ამ პროცესში ყველაფერს აკეთებთ, ხო? რეალურად უკვე კონტრაქტული მხარეა? კი, ჩვენ ესეც რა, ჩვენ ვაკავშირებთ, ასე ვთქვათ, მოწოდებას და ხმარებას ერთმანეთთან. ხომ და ვახდენთ აი ამ პროცესში მოლაპარაკების ხარის უზრუნველყოფას. ანუ ჩვენ ვცდილობთ, რომ ესეთ რა ხარი შეუწყოთ ქართული კომპანიების წარმატებას, რეალიზაციის თვალსაზრისით, ხომ? ირინა, შეგიძლიათ უფრო მეტი გაგვასწროთ amasთან დაკავშირებით, აი ესიდან. ну, შემდგომში შეიძლება. Yeah, because they were much more than 5. ესეთ რა რეალურად აქ 5-ზე მეტი ორგანიზაციაა წარმოდგენილი რეალურად. უბრალოდ ეს 5 არის იდენტიფიცირებული როგორც ესეთი ფლაგმანი ამ თვალსაზრისით. ხომ ჩვენ იმედი გვაქვს რომ ჩვენ ვფიქრობთ ასევე წავახალისოთ სხვა კომპანიები, რომლებმაც იმუშაონ სხვა სფეროებში. მაგალითად ამ პარასკევს მე იმედი მაქვს რომ ჩვენ დავიწყოთ პირველ ასე ვთქვათ ასე ვთქვათ კლასტერს ავეჯის წარმოებაში, ანუ ავეჯის წარმოებელი კომპანიები ასე ვთქვათ მუშაობენ დიზაინერებთან ერთად, ისინი სულიან თავიანთ პროგრამას, ანუ გუნდურად მუშაობენ იმისთვის, რომ გააუმჯობესონ ასე ვთქვათ თავიანთი პროდუქციის ხარისხი. და აი ამ პარასკევს ზუსტად აი ამ გუნდური მუშაობის პრინციპს ასე ვთქვათ აღნიშნავთ. დიახ, ამ შემთხვევაში აქ არიან წარმოდგენილი როგორც დიზაინერები, ასევე ავეჯის მწარმოებლები. რაც შეიძლება სხვა კლასტერებს ჩვენ აქ არის კიდე სხვა წარმოადგენლები, ვთქვათ ინფორმაციული ტექნოლოგიები, როგორც შევამოწმოთ, ჩვენ მუშაობთ ევროპელ პროფესიონალებთან, ჩვენ არაჩვეულებრივი ექსპერტები გვყავს ბულგარეთიდან, თვითონ ბიზნეს წარმომადგენლები ასევე მუშაობდნენ კლასტერებთან, რომლებიც ასევე დასავლეთ ევროპაში ახდენდნენ პროდუქციის ექსპორტს. ინფორმაციულ ტექნოლოგიებში ჩვენ გვყავს ესტონური გუნდი და ისინი ეცდებიან ასევე აღნიშნული თვალსაზრისით მოგვეხმარონ ქართულ მწარმოებლებს, ასე ვთქვათ, სერვისის წარმომადგენლებს. კეთილი, მოდი ახლა დავუკვირდეთ ირინას, ანუ რა შეგვიძლია აი გარდა ასე დეტალურ თვალსაზრისით რა შეგიძლიათ გაგვიზიაროთ ქართულ ბიზნესთან დაკავშირებით, ხო? ანუ გარდა ამ შესაძლებლობებისა, რომ შეგვიძლია გავიაროთ ეს ტრეინინგები და კონსულტაციები, ხო? GSS ფარგლებში, ხო? ჩვენ ამ პროექტის ფარგლებში, ხო? ჩვენ ასევე უნდა აღნიშნოთ, რომ ჩვენ თანამშრომლობას ამ პროექტის ბოლოს არ ამოვწურავთ. მათ ეცოდინებათ თუ ვის მიმართონ აი სპეციფიური ტრანზაქციების თვალსაზრისით მომავალში,
ხო? სრული თვალსაზრისით და ჩვენ კონსულტაციას გავუწევთ ამ საწარმოებს კონტრაქტის ფარგლებშიც, ხო? How would the interest itself during these days? აი ამ დღეებში საკმაოდ საინტერესოა, როგორი იყოს ინტერესი. ხო, უბრალოდ დიდი ინტერესი გამოითქვა, თქმა უნდა, წლების, ჩვენ უნდა ვთქვათ ასევე, რომ როგორც დიდი კომპანიები, ასე რომ მცირე და საშუალო, ასე ვთქვათ, ბიზნეს წარმომადგენლები, აქ ცნობადობას ცნობიან, ხო, ვთქვათ, დიდ კომპანიებს აქვთ შესაძლებელი რესურსები და ვთქვათ, აუცილებლობა რომ გაიგონ რა სჭირდებათ მათ, მაგრამ მცირე კომპანიებს არ გააჩნიათ იმის შესაძლებლობა რომ ზუსტად მოახდინონ თავიანთი საჭიროებების შეფასება ამ თვალსაზრისით, შესაძლებელი საკვალიფიკაციო გამოცდილების თვალსაზრისით, ამიტომ მათ სჭირდებათ ეს ლექციები, ამიტომ ისინი ძალიან აქტიურები არიან და ძალიან ჩართულები არიან აი ამ პროცესში და დიდი კომპანიებისთვისაც ეს მნიშვნელოვანია, ხო, იმიტომ რომ იმათაც სჭირდებათ გარკვეული ცნობადობისა და თავისი კომპეტენციების გავითარება იგივე საერთაშორისო სავაჭრო ურთიერთობების ფარგლებში. კაცრავად მე მინდა კიდევ ერთხელ მოვახდინო, აი ამაზე ვაკეთებ აქცენტს, აი რომელი კლასტერი არის უფრო მომზადებული ევროპული ბაზრისთვის. შეგიძლიათ მითხრათ, აი რომელი კომპანიაა მაგალითად ისეთი, რომელიც იდენტიფიცირებულია როგორც ყველაზე ასე ვთქვათ ეფექტური, პროგრესული კომპანია, რომელიც უფრო ადაპტირებულია აღნიშნული სამუშაოსთვის, ხო? მე ვიცი რომ აი თქვენთვის რომელი არის ეს უფრო მიმზიდველი პირადად, ხო? მე მინდა ვთქვა, ეს არის ის რომ კონტაქტების თვალსაზრისით ჩემთვის ძალიან მიმზიდველია ტანსაცმლის სფერო საქართველოში საფიქრო მრეწველობის თვალსაზრისით, იმიტომ რომ აი მე ვფიქრობ, რომ ავეჯის წარმოება საქართველოში უფრო მეტი დრო სჭირდება, იმიტომ რომ თვითონ საქართველოში უკვე არსებობს გარკვეული კომპეტენცია ქვეყნის შიგნით და ამიტომ მე ვფიქრობ, რომ საფიქრო მრეწველობა ძალიან მნიშვნელოვანია. ჩვენ ვიმუშავებთ ამასთან ამ მიმართულებით, ამიტომ მე მინდა ხაზი გავუსვა, რომ ჩვენ ძალიან ახლოს მუშაობთ მთავრობასთანაც, საქართველოს მთავრობასთანაც და საქართველოს მთავრობამ გთხოვა, რომ ძირითადად აი საფიქრო მრეწველობაზე გამახვილებულიყავით და ზუსტად ამიტომ დავიწყოთ ეს მუშაობა. ჩვენ გვყავს პარტნიორები, როგორც არის საქართველოს სავაჭრო პალატა, სხვა მწარმოებლები და აი ეს მუშაობა, რომელსაც მე ავწერე, არ ხორციელდება მხოლოდ ჟეზედის ან რომელიღაც მხოლოდ საორგანიზაციო დონეზე, რომელსაც მე ჩამოვთვალე. არამედ ჩვენ მუშაობთ სხვა ორგანიზაციებთანაც ერთად, გარდა სამინისტროს მათ შორის და მე ძალიან მიხარია, რომ ჩვენ შეგვიძლია გვაქვს შესაძლებლობა გაუზიაროთ ერთმანეთს ეს გამოცდილება და დავიძრან ადგილიდან. არსებობს ფონდები ევროკავშირიდან, GIZ-ის მხრიდან, გერმანული მთავრობის მხრიდან ამოქმედებას ჩვენ შეგვიძლია ამ პროცესში. საუკეთესო რა ჩვენ გვქონდეს აქ არის აი ზუსტად აი გამავითაროთ ეს მცირე და საშუალო ბიზნესები საქართველოში, გავყვეთ აი ამ მოვლენებს და აი შევხედოთ თუ აი რამდენად რა ცვლილებას მივიღებთ ცნობადობის ასე ვთქვათ ცვლილებასთან დაკავშირებით, DCFTA-სთან დაკავშირებით და რა თქმა უნდა აი კერძო საკითხთან დაკავშირებით, აი ამ ჩართულობასთან დაკავშირებით მე ბედნიერი ვარ, ნამდვილად ძალიან მიხარია რომ ეს ჩართულობა არის, ძალიან მიხარია რომ ვთქვათ ირინამ როგორც აღნიშნა, არა მარტო მცირე და საშუალო და დიდი ბიზნესიც აქტიურია თვალსაზრისით და არა მარტო თბილისში სხვათა შორის. ანუ კიდევ ორი ასე ვთქვათ ღონისძიება არის დანიშნული და თუ ჩვენ გავითარებთ მუშაობას ამ თვალსაზრისით, კი რა თქმა უნდა ჩვენ უკვე შეგვეძლება მომავალში კიდევ ორი დამატებით ღონისძიება დავნიშნოთ. კი, ან შუს იმდან დიდი იყო ასე ვთქვათ ჩართულობა, რომ ვთქვათ ჩვენ დავჭირდა დამატებით სკამების ასე შემოტანა დარბაზში. ძალიან მიხარია, რომ ჩვენ გავყვებით ამ პროცესებს, არა მხოლოდ მონაწილეებს, რომელსაც ბენეფიციანტებს მათ შორის, ჩვენ დავაკვირდებით ამ პროცესებს. ძალიან დიდი მადლობა თქვენ, ასე ვთქვათ, დიდი მადლობა სტეიკჰოლდერებს, ფილიპ შტაინჰაიმი, და საშუალო მეწარმეობის განვითარება და DCFTA საქართველოში და ასევე ჩვენთან ერთად იყო საერთაშორისო სავაჭრო პალატის ეროვნული კომიტეტის ექსპერტი ირინა ქიტიაშვილი. მადლობა მათ, ძალიან საინტერესო საუბრისთვის გავხალისდი კერძო სექტორის გადამკიდე DCFTA-სთან მიმართებაში და იმედია ეს გამყვება კარგი ხნის განმავლობაში. აუცილებლად გავაგრძელებთ ამ თემას, როგორც დავაანონსე ფილიპთან და ირინასთან საუბარში და ვიყვებით მათ შორის სხვა თემებსაც. გავიდეთ ახლა რეკლამაზე, სტუმრებს გავაცილებთ ამასობაში და მან დაგივიწყოთ.
ბოლო დღეების მთავარი კითხვა, ვინ იქნებიან თბილისის მომავალი მერის მოადგილეები? კახაკალაძე ოფიციალურად მათ წარდგენას ნოემბერში გეგმავს, თუმცა ბიზნეს მედია საქართველოს მედიაში დასახელებული კანდიდატების კომენტარებიც მოისმინა. კონკურენციის სააგენტომ კი კომპანია ლიბოს საჩივრის საფუძველზე ბათუმის მუნიციპალიტეტის მერის მხრიდან კონკურენციის შესახებ საქართველოს კანონის დარღვევაზე მოკვლევა დაიწყო. ნავთობის ფასების საქართველოსა და მსოფლიო ბაზრებზე. ნავთობ იმპორტიორთა კავშირის ანალიტიკოსების ინფორმაციით, ბოლო თვეების განმავლობაში ფასი ნავთობზე იზრდება. სანამ ქართულ ბიზნეს სიახლეებზე გადავალთ, The Wall Street Journal-მა ჩინეთში ტესლას ქარხნის პროექტზე მიმდინარე მოლაპარაკებების დეტალები გაიგო. სოჩის გამოცემა კონკრეტულ წყაროზე დაყრდნობით იუწყება, რომ შანხაის მთავრობამ ტესლას ნებართვა მისცა ავტოქარხანა თავისუფალ ეკონომიკურ ზონაში ააშენოს, რაც ავტომწარმოებელ შესაძლებლობას მისცემს სერიოზულად დაზოგოს ხარჯები. მიღწეული შედეგით ქარხნის სრულუფლებიანი მფლობელი ამერიკული კომპანია იქნება და ტესლა ხდება პირველი კომპანია, რომელმაც ასეთი შეთანხმების მიღწევა შეძლო. ამჟამად მიმდინარეობს ვადების და სხვა დეტალების დაზუსტება. შანხაის თავისუფალ სავაჭრო ზონაში ქარხანა ელექტრომობილების გამოშვების ხარჯს სერიოზულად შეამცირებს, თუმცა ქარხნის ნაწარმი დიდი ალბათობით მაინც 25%-იანი საიმპორტო გადასახადით დაიბეგრება. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ საუბარია პირველ ამერიკულ კომპანიაზე, რომელიც 100%-ით რჩება ამერიკულ მფლობელობაში, რომელიც გახსნის ქარხანას ჩინეთში. და ვინ თუ არა ანა ლაპიაშვილი კვლავ ის შემეხიდება ბიზნესსა და ეკონომიკაზე მეორე ბლოკის წარმართვაში. ანა, დარწმუნებული ვარ, ბევრი სიახლე გაქვს გამზადებული. ძალიან ბევრი საინტერესო ამბავია ბიზნესიდან და ეკონომიკიდან, თუმცა ისეთი ამბები, როგორიც შესაძლოა ტესლას ქარხნის გახსნა იყოს საქართველოში, ჯერ ვერ მოგიმზადეთ. დავალდოთ, იქნება ესეთი კარგი ამბებით სულმალი შემოგთავაზეთ საქმიანი დილის მაყურებელს, თუმცა იქამდე ის რაც საქართველოს რეალობაა რამდენიმე წამში. საქართველოს პრემიერ-მინისტრი გიორგი კვირიკაშვილი უმსხვილეს იაპონური ფონდის ნიპონის თავმჯდომარეს იოჰეი სასაკავას შეხვდა, რომელიც საქართველოში იმყოფება. ფონდის ერთ-ერთ ძირითად მიმართულებას საზღვაო სექტორის განვითარების ხელშეწყობა წარმოადგენს. მთავრობის ადმინისტრაციის ინფორმაციით შეხვედრაზე საუბარი ფონდის მიერ დაფინანსებულ სასტიპენდიო პროგრამებს შეეხო, რომელთაც საქართველოს 10 მოქალაქემ უკვე ისარგებლა და სწავლა საზღვაო სფეროს წამყვან დაწესებულებებში გააგრძელა, მათ შორის საერთაშორისო საზღვაო ორგანიზაციის საერთაშორისო საზღვაო სამართლის ინსტიტუტში, მსოფლიოს საზღვაო უნივერსიტეტებში და ასე შემდეგ. გამოითქვა ამ მიმართულებით თანამშრომლობის კიდევ უფრო გააქტიურების სურვილით ნიპონის ფონდის თავმჯდომარემ საქართველოში ვიზიტის ფარგლებში ასევე მონაწილეობა მიიღო შავი და კასპიის ზღვის რეგიონის 4 სასტიპენდიო პროგრამის სტიპენდიანტთა კონფერენციაში, რომელიც ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს, საზღვაო ტრანსპორტის სააგენტოს და ფონდის ერთობლივი ორგანიზებით შედგა. და თემა, რომელიც საკმაოდ აქტუალურია არა მხოლოდ ბიზნეს წრეებში, თუმცა ძალიან აინტერესებთ მათ შორის ბიზნესებსაც. თბილისის მერის თანამდებობაზე კახაკალაძის ერთ-ერთ მოადგილედ სავარაუდოდ ირაკლი ხმალაძე დაინიშნება, რომელიც მანამდე ენერგეტიკის მინისტრის მოადგილის პოსტს იკავებდა. ცენტრალური საარჩევნო კომისიის წინასწარი მონაცემებით მერის არჩევნებში პირველ ადგილზე გასული კანდიდატი გუნდის წევრებთან საომალო თანამშრომლობის საკითხებზე უკვე მუშაობს. მის გუნდში კი გარემოსა და ბუნებრივი რესურსების დაცვის მინისტრის ყოფილი მოადგილეც არის, რომელიც ამ ეტაპზე არ აკონკრეტებს, რა თანამდებობას დაიკავებს მერიაში. დედაქალაქის მთავრობის ხელმძღვანელი თანამდებობების ახალ პირებს ნოემბრის შუა რიცხვებამდე შეარჩევს. ჯერჯერობით უცნობია მერის რომელი მოადგილე შეინარჩუნებს ადგილს კალაძის მმართველობის პირობებში თბილისის მერიაში. მისი დროც მოვა, როდესაც დაიწყეს ბატონი კახაგუნდის დაკომპლექტებას და ფუნქციების განაწილებას და შესაბამისად ამ დროს ეს რა თქმა უნდა თქვენთვისაც ცნობილი გახდება. ანუ ძველი მოადგილეებიდან თუ შენარჩუნდება ვინ? ამაზე მე ნამდვილად გამიჭირდება პასუხისგაცემა, კანონის თანახმად ამაზე გადაწყვეტილებას იღებს მერი, ანუ მის მოადგილეს ნიშნავს მერის აკრებულოსთან შეთანხმებით და შესაბამისად ბატონი კახა მიიღებს ამაზე გადაწყვეტილებას. თქვენ ერთ-ერთი იქნები. მე ამის დადასტურებას გამიჭირდება, მე შემიძლია ერთის დავადასტურო, რომ მე
ბატონი კახის მოადგილე ვიყავი ენერგეტიკის სამინისტროში და საკმაოდ წარმატებული გუნდი ქონდა და საკმაოდ წარმატებულ შედეგებს მივაღწიეთ. მომავალზე ვერაფერს ვერ გეტყვით, თუმცა ბევრი არ დარჩა. კანონის თანახმად სადღაც ნოემბრის შუა რიცხვებიდან შეუდგება ბატონი კახა მერის უფლებამოსილების განხორციელებას და ერთ-ერთი პირველი, რომელსაც დაანონსებს და განუცხადებს საზოგადოებას, იქნება მისი გუნდის ვინაობა. შესაბამისად, ამის დროს მოვა და გაიგებთ ყველაფერს. კიდევ ერთი კანდიდატი, რომელზეც ღიად საუბრობენ მაია პითაძია, მანაც ოფიციალურად არ დაადასტურა, რა თქმა უნდა, იქნება თუ არა თბილისის მერის მოადგილე, რადგან თავად კახაკალაძემ შეიკავა მასთან დაკავშირებით პოზიციის დაფიქსირებისაგან თავი, თუმცა წინასწარ მედია აქტიურად საუბრობს სწორედ ამ ორ კანდიდატურაზე. რაც შეეხება ირაკლი ხმალაძეს, მას რა თქმა უნდა, სიტი პარკის მერიასთან გაფორმებულ ხელშეკრულებასთან დაკავშირებით ვკითხეთ მოსაზრება, ის აღნიშნავს, რომ კომპანია არ ღვევს ამ ხელშეკრულებას, ხმალაძე ამბობს, რომ კითხვაზე აპირებს თუ არა მერის მომავალი ხელმძღვანელობა ამ კონტრაქტის გაუქმებას, ის აღნიშნავს, რომ არსებობს გარკვეული დარღვევები მხარებს შორის. გაფორმებული ხელშეკრულების თანახმად, თუ მერია კონტრაქტს გაწყვეტს სიტი პარკისთვის 25 მილიონი ლარის გადახდა მოუწევს, თუმცა ეს თანხაც დაკორექტირებულია იმ ვადის გასვლიდან, რომელიც ამ ხელშეკრულების დადების შემდეგ უკვე პრინციპში იწურება. მოქმედი ხელშეკრულება 2025 წლამდეა ძალაში. შეკულების გაწყვეტაზე ჩვენი მოსაზრებები წინასაარჩევნო კამპანიის განმავლობაშიც გავაჟღერეთ, თუმცა უკვე მოგვიწევს ჩვენ ახლა სამართლებრივად პროცესების მართვა. ჩემი სამართლებრივი ანალიზით ეს კომპანია არ ღვევს ხელშეკრულებას და დარღვევაზე, რა თქმა უნდა, ერთ-ერთი ზომა, რომელიც შეიძლება მერიამ გაატაროს, ეს არის ხელშეკრულების გაუქმება. 24 აგვისტოდან ქათმის ხორცის მწარმოებლები თითოეული ქათმის შემთხვევაში სურსათის უვნებლობის სერტიფიკატის ეგრეთ წოდებულ ფორმაორის აღების სანაცვლოდ სურსათის ეროვნულ სააგენტოს 5 თეთრ სუხტიან სააგენტოს ამ გადაწყვეტილების შესახებ მათთვის დაბეგვრის ახალი სისტემის ამოქმედებამდე მხოლოდ ერთი დღით ადრე გახდა ცნობილი. ფერმერები გაზრდილი ხარჯებიდან გამომდინარე წარმოების შემცირებაზე და სარეალიზაციო ქსელში ხორცს პროდუქტების გაწვრებაზე ისევ საუბრობენ. მას შემდეგ რაც ფერმერთა ნაწილი სოფლის მეურნეობის სამინისტროს მაღალი თანადაობის პირებს შეხვდა, აცხადებენ, რომ უწყობა მაღიარა, რომ დაბეგვრის ახალი ტარიფის შემოღება მოხდა ფორს-მაჟორულ სიტუაციაში და გეგმავენ, რომ მათ მიერ მიღებული გადაწყვეტილება გადაიხედოს. კოდას გენერალური დირექტორის განცხადებით შეხვედრა სურსათის ეროვნული სააგენტოს წარმომადგენლებთან დაახლოებით 3 კვირის წინ გაიმართა და როგორც ის აღნიშნავს, მათგან მიიღეს დაპირება, რომ 5 თეთრიანი ტარიფი გაუნახევდებათ. სურსათის ეროვნულ სააგენტოში ბიზნეს მედია საქართველოსთან ასევე ადასტურებენ, რომ ტარიფის შემცირების საკითხზე მიმდინარეობს მუშაობა, თუმცა რამდენ თეთრიან შეღავათზეა საუბარი, ეს ამ ეტაპზე არ კონკრეტდება. სოფლის მეურნეობის სამინისტრო კვლევითი ცენტრის სპეციალისტებთან ერთად ზუგდიდის მუნიციპალიტეტის სოფელ რიყეს სატბორე მეურნეობაში პროექტის ადგილობრივი კობრის სელექცია და ბიოტბორის მოდელის შექმნა ფარგლებში. ბიოტბორის მოდელის შექმნის ნაწილში ორგანული კობრის ლიფსიტების გამოზრდა და მათი პროდუქტიულობის გაუმჯობესება და დაავადების მიმართ გამძლე თაობების მიღება მუშაობა დაიწყეს. პროექტის მიზანი სამეცნიერო კვლევითი ცენტრის ბიოაგროწარმოების სამსახურის და მეცხოველეობის ვეტერინარიისა და საკოპწარმოების კვლევის დეპარტამენტის სპეციალისტების ჩართულობით შეიქმნა და სანაშენე ინდივიდების შეჯვარებით ახალი გაუმჯობესებული ჯიშების მიღებაა მიზანი. სამომავლოდ სოფელ რიყეს სატბორე მეურნეობის სანაშენე ლიფსიტების რეპროდუქტორად ჩამოყალიბებაც მოხდება. შეპესე ლიბოს საჩივრის საფუძველზე საქართველოს კონკურენციის სააგენტოს თავმჯდომარის ბრძანებით ბათუმის მუნიციპალიტეტის მერის მხრიდან კონკურენციის შესახებ საქართველოს კანონის მე-10 მუხლის სავარაუდო დარღვევის თაობაზე სააგენტო მოკვლევა დაიწყო. საჩივარი ბათუმში გარე სარეკლამო საქმიანობასთან დაკავშირებულ საკითხებს შეეხება. კონკურენციის სააგენტო მოკვლევის პროცესში მოპასუხე მხარეების, სახელმწიფო უწყებისა და შესაბამისი ეკონომიკური აგენტებისგან ყველა საჭირო ინფორმაციას გამოითხოვს, ასევე განხორციელდა პროცედურები დადგენილი ახსნა განმარტებების მიღება და საქმის გარემოებების შესწავლის ანალიზის საფუძველზე მიღებულია შესაბამისი გადაწყვეტილება, აღნიშნავენ თავად უწყებაში. ნავთობ იმპორტიორთა კავშირის ანალიტიკოსების ინფორმაციით, ბოლო თვეების განმავლობაში ნავთობის ფასი იზრდება. ივლისის თვეში ლონდონში Intercontinental Exchange Future Europe-ზე ბრენტის ტიპის ნავთობის ფასი შეადგენდა საშუალოდ $48-49 ბარელზე. აგვისტოში კი ფასი 51-52 დოლარის ფარგლებში იყო. სექტემბერში კი $46-მდე გაიზარდა ფასი, ხოლო ოქტომბერში $48 მიაღწია 1 ბარელზე. ამ პერიოდში ნავთობის
ნავთობის ფასის ზრდის ტენდენცია რამდენიმე ფაქტორს დაუკავშირდა, კერძოდ ერთ-ერთი და მნიშვნელოვანი ოპეკის წევრი და არაწევრი ქვეყნების მიერ ნავთობის მოპოვების შემცირების შეთანხმების შესრულების დონე იყო, რომლის პროცენტულმა მაჩვენებელმა სექტემბერში რეკორდულად მაღალ მაჩვენებელს მიაღწია 120%, აგვისტოში 116%-იანი იყო. ამ შეთანხმების შესრულება კი ხელს უწყობს მსოფლიოს სანავთობო ბაზარზე მიწოდებასა და მოთხოვნას შორის ბალანსის აღდგენას. ერთ-ერთ ძირითად ფაქტორს კი ასევე ერაყის ქურთისტანში მიმდინარე პოლიტიკური მოვლენები წარმოადგენს, რომელიც საფრთხეს ამ მნიშვნელოვანი ნავთობმომპოვებელი რეგიონიდან ნავთობის ექსპორტს უქმნის. უნდა აღინიშნოთ ისიც, რომ შტატების პრეზიდენტის დონალდ ტრამპის მიერ ირანთან დაკავშირებით მძაფრი პოლიტიკური განცხადებები მის წინააღმდეგ შესაძლო ახალი სანქციების დაწესების შესახებ ერთ-ერთი ფაქტორი იყო. ნავთობის ფასის ზრდის ერთ-ერთ ფაქტორს ასევე წარმოადგენს შტატებში ბოლო პერიოდში ზედიზედ რამდენჯერმე ნავთობმომპოვებელი ჭაბურღილების მუშაობის შეწყვეტის დაფიქსირებაც. რაც შეეხება საქართველოს საცალო ქსელს და ოქტომბრის თვეში დაფიქსირებულ მაჩვენებლებს, რეგულარის ტიპის ბენზინისა და დიზელის აწვევის ფასის ზრდა საშუალოდ 2-დან 4 თეთრამდეა 1 ლიტრზე. და ვიდრე ჩვენი პარტნიორები კალტენ-დაგარტიდან საქმიან შეგულებაში იმყოფებიან და ვიდრე შოთა შემოგვიერთდება, მან შეგულებას ადგილი არ აქვს. ორშაბათის საერთაშორისო სავალუტო მიმოხილვას მე გაგაცნოთ, რომელიც შოთა დიმონაშვილმა მოამზადა. დოლარი მყარად დგას. ინვესტორები მაინც მოლოდინში არიან, ვინ გახდება ფედერალური სარეზერვო ბანკის ახალი ხელმძღვანელი. ამ საკითხზე სპეკულაციები გრძელდება, ჯერ დეკლარირებული არ არის, ვიზა შეაჩერებს არჩევანს დონალდ ტრამპი, ფედის ყოფილ მმართველზე. ასევე რეჯონ პაუელზე თუ სტენფორდის უნივერსიტეტის ეკონომისტზე ჯონ ტეილორზე ორთავე წამყვანი კანდიდატები არიან და ორივე მათგანი უფრო აქტიური პოლიტიკის მომხრეა. ვიდრე ჯენეტ იელენი, რაზეც ასევე გუშინაც ვიუწყებოდით, და მგონი პარასკევსაც. ტრამპი კი თავის გადაწყვეტილებას 3 ნოემბერს გვამცნობს. ამასობაში ევრო დაღმასვლას აგრძელებს, ამას ხელს უწყობს გაურკვევლობა ესპანეთში, ცენტრალური ხელისუფლება კატალონიის ავტონომიის გაუქმებას აპირებს, ევროს ფასი კი დოლარსა და 17.9 ცენტს ქვევით გახლავთ. ასევე გაიაფთა გირვანქა სტერლინგიც, ინგლისის ცენტრალური ბანკის მმართველის მოადგინე კანლიფმა განაცხადა, რომ დარწმუნებული არ იყო, რამდენად კარგი დროა რეფინანსირების განაკვეთის ცვლილებისთვის და ეს ღია საკითხად დარჩა. ამ განცხადების შემდეგ კი კურსი დოლარსა და 31 ცენტამდე დაეშვა. იენის ფასიც შემცირებული იყო 3 თვის ყველაზე ცუდ მაჩვენებლამდე, $1 114 იენი ღირდა. იაპონიის არჩევნებში მმართველი პარტიის დამაჯერებელმა გამარჯვებამ ინვესტორებს სიგნალი მისცა, რომ ძველი პოლიტიკა გაგრძელდება. სხვა შორის დის ახალისება ნაკლებად მკაცრი მონეტარული პოლიტიკით, მაღალი ხარჯვითა და რეფორმებით მან გამოიწვია კიდეც იენის სიაფეც, თუმცა იგი უკვე 3 თვის რეკორდულად იაფ მაჩვენებელზე აღარაა და დოლარის ფასიც 113.9 იენის ფარგლებში ტრიალებს. კრიპტოვალუტები ბიტკოინმა აბსოლუტური რეკორდის დამყარების შემდეგ ოდნავ უკან დაიხია და ეს ოდნავ $5,970 ნიშნულია. რეკორდული მაჩვენებელი კი $6,190 შეადგენდა. ორშაბათს სავაჭრო მოცულობა 2 მილიარდს გადააჭარბა, რაც ბიტკოინისგან კიდევ ერთი კრიპტოვალუტის ბიტკოინ გოლდის მოლოდინით აიხსნება. რა დროსაც ვალუტა გაიყოფა, როგორც ბიტკოინ ქეშის დროს მოხდა და ბიტკოინ მფლობელებს იმავე რაოდენობის ბიტკოინ გოლდი დაერიცხება თანგარიშზე, რამდენი ბიტკოინიც აქვს. ამან ყიდულების შედარებით გააქტიურება და იდეაში მოზღვავებაც გამოიწვია. ბიტკოინ გოლდი ხვალ 25 ოქტომბერს გაეშვება და მას შესაბამისად ჯერ კიდევ რჩებათ დრო შესაძენად. სხვა კრიპტოვალუტებისთვის შედარებით ცუდი დღე იყო, ალბათ მფლობელები მათ ბიტკოინში ცვლიდნენ, ბიტკოინ ქეში 6% დაეცა $316-მდე, ეთერიუმის ფასი თითქმის 2.5%-ით შემცირდა და $286 პასუხს.
ბიტკოინთან დაკავშირებით ალბათ ფასის ზრდაზე ძალიან აქტიურად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ლარებში გადაიყვანეს ზირთად ქართულმა სააგენტოებმა, როცა ინფორმაციას აქვეყნებდნენ და $10,000 წარმოიდგინეთ დაახლოებით რამდენი იქნებოდა და საკმაოდ შთამბეჭდავი სათაურებიც გამოვიდა. თუმცა ნახავთ შემდგომ ნახავთ ჩვენი მარკეტინგის სამსახურები, მას შემდეგ რაც კანონმდებლობა შეიცვალა და პრინციპში შეიცვალა სწორადაც, ანუ ყველაფრის კალკულაცია და წარდგენა უნდა მოხდეს ლარში. მანამდე იყო დოლარში, ხო? და წარმოიდგინე ახლა შედარებით ისეთი რეკლამები, რომელიც ძვირი ღირს, მაგალითად Forbes-ში, ხო? Forbes-ში არ არის იაფი რეკლამა და Forbes-ია და იმიტომ მოკლედ ამითი ახლა წლიური ბიუჯეტები დგება თუ რაც დგება, ну თანხები გამოდის. ჩვენი გაყიდვების სამსახურს და მათ წარმომადგენლებს ეშინიათ ხოლმე განსაზღვრა, იმიტომ რომ რაღაცა ლარში გამოხატული საკმაოდ ასტრონომიული განახარჯებიც არ იცვლება, ასე რომ ციფრებია, ხო, მაგრამ ვიცი რომ დაინტერესება ბიზნესის არის ძალიან დიდი და მე ძალიან მახარებს რომ ბიზნეს მედია საქართველოს და მისი მედია პროექტები გახდა ერთგვარი კატალიზატორი საიმისოთ რომ ეს ყველაფერი კარგად ამოქოქილიყო და ჯერ უნდა წარდგენილიყო ბაზარზე. მე როგორც ვიცი კიდევ ძალიან ფასი, ლარი და ნულები იყო ძალიან მნიშვნელოვანი სხვათა შორის ჩვენ შემდეგ სტუმართან. ლარი და ნულები? ლარი და ნულები. მიხვდებით ალბათ ეს ბოლო დროის საკმაოდ აქტიური და აქტუალური თემა იყო სოციალურ ქსელებში გახილვას თუ დაუჯერებთ. ლეგენდარული ისლანდიელი მუსიკოსის ბიორკის შესახებ საუბრობ, რომელიც თბილისის ოპერისა და ბალეტის თეატრში დაგეგმილი კონცერტის ბილეთებზე იყო, თუმცა შეგვიძლია ვთქვათ, რომ ამ განხილვების და კრიტიკის მიუხედავად ბილეთები სრულად გაყიდულია. ამ დროისთვის გაყიდვაში 31 ოქტომბრის კონცერტზე დასასწრები ბილეთები, რომელიც ამ შემთხვევაში უკვე თბილისის დიდ საკონცერტო დარბაზში გაიმართება. წინასწარ რაც ვიცით, შესრულდება ახალი სიმღერებიც, კონცერტების მასპინძელი კი მუსიკალური პლატფორმა Soulfest-ია და სტუმრებს ასევე ქართული ბრენდი Rooms Hotel უმასპინძლებს. სანდრო ლომინაშვილი Soulfestival-ის დაფუძნებელი გვერდება საქმიანი დილაში. სანდრო, დილა მშვიდობის. ბილეთებთან დაკავშირებით ინფორმაცია რამე ხوار გადავაჭარბეთ ან ამ სიახლეები ხوار არის. ნამდვილად არ გადააჭარბეთ, პირიქით გამიხარდა რომ ისეთ თემას დაემთხვა, რაზეც თქვენ აქამდე საუბრობდით. ნამდვილად ბილეთების ფასი გადაყვანილი ევროში არის ბიორკის ყველაზე იაფიანი კონცერტი, რაც 2017 წელს ჩატარებულა გვექნება თბილისში. რაც შეეხება თავად კონცერტებს. სანდრო, აი მართლა რომ მოუხსნათ ეს თემა, იმიტომ რომ არ ვიცი, თუ ბევრისთვის რჩება კითხვად კიდევ რატომ არის ბიორკი ძვირი შედარებით, ხო? მოდი რაღაც დარწმუნებული ვარ თქვენ ხელი მიგიწვდებათ ყველა სხვა ფასებზე, რა შეიძლება იყოს და ერთგვარი შედარებითი ანალიზი გავაკეთოთ დილიდან ჩვენი საქმიანი მაყურებლისთვის. სწორედ ესეთი შედარებით დახასიათებისთვის კარგი იქნებოდა 2017 წელს მეხიკოში გამართული კონცერტი. მინდა მაყურებელს უთხრა, რომ ეს კონცერტი ჩატარდა 10,000 კაციან ფილარმონიაში. მსგავსი დარბაზი საქართველოში არ არსებობს. არსებობს მხოლოდ მისი მეხუთედი თბილისის საკონცერტო დარბაზი, რომელიც 2,000 მსმენელს იტევს. აქ კონცერტის ბილეთების ფასი დაახლოებით იწყებოდა 110 ევროდან და ადიოდა 700 ევრომდე. დაახლოებით ევროში გადმოყვანილი ფასი, იმიტომ რომ მექსიკურ პესოში იყო თუ არ ვცდები, რა თქმა უნდა, ბილეთების ფასი. ცალსახად მინდა ვთქვა, რომ ბიორკმა მთლიანად გაითვალისწინა საქართველოს ეკონომიკური მდგომარეობა და ეს არის სამჯერ განახევრებული ჰონორარი საქართველოსნაირი ქვეყნისთვის და მათ შორის Soulfestival-ისთვის. ამიტომ მე მგონი რაღაცა ეს აჟიოტაჟი, რომელიც თავიდან შეიქმნა, ნამდვილად გაუგებრობას ჰქონდა ადგილი, რადგან თამამად შემიძლია გითხრას, რომ ბოლო 5 წლის განმავლობაში სანდრო, თუ შეიძლება, ამ აჟიოტაჟის მიზეზი იყო მათ შორის პრეტენზია იმასთან დაკავშირებით, რომ უფრო ადრე რომ ყოფილიყო ცნობილი ამ კონცერტის შესახებ, არ არის ეს ის თანხა, რომელიც მის მსმენელებს შესაძლოა საფულეში ასე მარტივად ედოს. ისინი შეძლებდნენ, რომ თადარიგი დაეჭირათ. ერთ-ერთი პრეტენზია, სწორედ არგუმენტი ყოველ შემთხვევაში, ამ პრეტენზიასთან დაკავშირებით ასე ჟღერდა. გასაგებია, რომ კერძო ფესტივალი აკეთებს კონცერტს და პრეტენზიები ამასთან დაკავშირებით ვერ იქნებოდა. ფასი რომ წყობილიყო 10-ჯერ მეტი, ეს სულ სხვა თემაა, თქვენი გათვლა, თქვენი მარკეტინგია და თქვენი ფინანსებია. მაგრამ აქ იყო ვადებთან დაკავშირებით და წინასწარ დაანონსებასთან დაკავშირებით. პირდაპირ ვიკითხავ, რატომ ვერ მოხერხდა უფრო ადრე ინფორმაციის გავრცელება, რომ იგეგმებოდა ბიორკის კონცერტი? უფრო ადრე პირველ რიგში აუცილებლად უნდა ვთქვა ის, რომ ადრე ვერ მოხერხდებოდა, რადგან
ძალიან დიდი ხანი გრძელდებოდა მოლაპარაკება და მხოლოდ ეს პერიოდი იყო მისთვის თავისუფალი. რაც შეეხება კომერციულ ინტერესებს, კიდევ ერთხელ მინდა ვთქვა გასაგებად, SOU ფესტივალი არ არის ბიზნესი, SOU ფესტივალი არ არის კომერციული იურიდიული პირი, არის არაკომერციული იურიდიული პირი, ნებისმიერი ჩვენი პროექტი არასდროს არ ემსახურება მოგებას და ის მხოლოდ გათვლილია პროექტის ღირებულების ხარჯების დასაფარად. ასე არის ბიორკის კონცერტის შემთხვევაშიც, ანუ სხვა სიტყვებით რომ ვთქვათ, SOU ფესტივალს აქედან კომერციული ინტერესი არ გააჩნია, კონცერტის ნებისმიერი შემოსავალი ემსახურება კონცერტების ხარჯების ანაზღაურებას მხოლოდ. გასაგებია. გავიგე. ეხლა მითხარი უკვე საბოლოო სამზადისზე, სანდრო, თვითონ ღონისძიებასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ძალიან საინტერესო მონაცემები ტრიალებს თქვენს ეკრანზე, ამასთან დაკავშირებით მინდა ვთქვა აუცილებლად. 31 ოქტომბრიდან 3 ნოემბრის ჩათვლით თბილისში გვაქვს ბიორკის თაყვანისმცემლების დიდი შეკრება მთელი მსოფლიოდან. აი ამ მონაცემებზეც კარგად ჩანს, რომ გარდა ევროპული ქვეყნებისა ან რეგიონში თან ახლოს მყოფი ქვეყნებისა, ისეთი ქვეყნებიდანაც მოდიან კონცერტებზე, როგორც არის. ახლა დავაბრუნებთ მაგ გრაფიკებს და კიდევ ერთხელ იმას ვქნა, თუმცა აი მიდის ახლა და სანდრო რო გავუკეთოთ, აბა იდენტიფიცირება. კი, ისეთი ქვეყნებიდანაც მოდიან, როგორც არის და შეგახსენებთ, რომ ეს მონაცემები არის 2 დღის წინანდელი მონაცემები, მაშინ როცა ჯერ კიდევ ბიორკის საიტზე არიდო ოფიციალური ინფორმაცია კონცერტების შესახებ და ისეთი ქვეყნებიც არის, ნუ აი აღარ ჩამოთვლი აზერბაიჯანი, სომხეთი, გერმანია, დიდი ბრიტანეთი, მავრიტანია და მადაგასკარიდანაც მოდიან თბილისში ბიორკის კონცერტებისთვის. ამიტომ ეს ნამდვილი დღესასწაულია საქართველოს დედაქალაქში, როგორც ქართველი მსმენელისთვის, ისე როგორც სტატისტიკიდან ხედავთ მთელი მსოფლიოსთვის. ჩინეთი, ამერიკის შეერთებული შტატები, ნიდერლანდები, საუდის არაბეთი, ბელგია, არათუ სამხრეთ კორეა, მავრიტანია, რომელსაც სანდრო ჯიუტა დასახელებს. მე-20 ადგილზეა მაინც, მაგრამ ხო, მაინც ისეთია, მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ მავრიტანელების ის ინტერესი ცოტა რთულია, მაგრამ მადაგასკარიც ვთქვათ. მადაგასკარიდან ერთი ბილეთია. ერთი ბილეთია მადაგასკარიდან. ერთი ბილეთი. აუცილებლად უნდა დავხვდეთ ამ ადამიანს. ხო, რაღაცა განსაკუთრებით. აქ საიდაგა. კაი, სამზადისზე, სანდრო. სამზადისი რამდენად ზად არის? სრულ მზადყოფ სიმღერებზე რომელიც დაანონსებულია. სრულ მზადყოფნაში ვართ ჩვენც, ასევე რეპეტიციების ძალიან ესეთი დიდი რეპეტიციების რეჟიმში არის საქართველოს ეროვნული სიმფონიური ორკესტრი. დაახლოებით უკვე თითქმის აქიდან ერთი კვირის ვადაში უფრო ადრეც კი ბიორკი ჩამოვა საქართველოში. კონცერტი არის ძალიან საინტერესო, ეს გახლავთ მისი უახლესი ალბომის ვულნიკურას ვერსია სიმებიანი ორკესტრისთვის. დამერწმუნეთ ესეთი მუსიკალური სიამოვნება არა მარტო საქართველოში, არამედ მთელ მსოფლიოში იშვიათად შეიძლება რომ დაესწრო ადამიანი. პრინციპში ეს კონცერტებიც ეს სიმებიანი ორკესტრისთვის ვერსია წელს მხოლოდ მექსიკაში, ლოს-ანჯელესში, ტოკიოსა და ახლა უკვე თბილისში იქნება. შეგახსენებთ რომ ბიორკი არ არის ის არტისტი, რომელიც მრავალ ქალაქიან ტურებს აწყობს ყოველ წელს, მხოლოდ ძალიან შერჩეული ადგილები და შერჩეული ქალაქები. შეიძლება მე ვიკითხავ იქამდე სამ ტურებზე გადავალ. შენ ახსენე სანდრო რომ საკმაოდ დიდ დარბაზში ჩატარდა კონცერტი, სადაც რის საშუალებაც საქართველოს არ აქვს. თუმცა დიახ, ყველაზე დიდი დარბაზი მათ შორის საკმაოდ პოპულარული უცხოელი შემსრულებლებისათვის ბლექსი არენა იყო თუ არა შეთავაზებული და რატომ ვერ შედგა ამ საკითხთან დაკავშირებით შეთანხმება, რა შეუშალა ხელი ფესტივალს და შესაბამისად შემსრულებელს, რომ უფრო მეტი მაყურებლისთვის ყოფილიყო ბიორკი ხელმისაწვდომი. შეგახსენებთ რომ მუსიკოსისგან მოთხოვნა იყო მხოლოდ ფილარმონიულ დარბაზზე ან ოპერის თეატრზე. ბლექსი არენა არ გახლავთ ფილარმონიურ დარბაზი, ის არის საკონცერტო დარბაზი. ანუ მეორე მხრიდან იყო, ან შემსრულებლის მხრიდან იყო არჩევანი გაკეთებული ამ შემთხვევაში. პირდაპირ არის, ანუ ამ ვერსიაში სიმებიანი ორკესტრის ვერსია ვულნიკურა სრულდება მხოლოდ ფილარმონიებში და მხოლოდ ოპერის თეატრებში. შესაბამისად, მეხიკოს სიტის 10000 კაციანი დარბაზი რაც გითხარით, ეს არის უბრალოდ მეხიკოს სიტი არის ესეთი ქალაქი, რომ მას აქვს 10000 კაციანი ფილარმონია.
და საქართველოს თანამემართებაში ტურნე ახსენე, სწორად მოუკარი თვალი რამდენიმე დღის წინ, რომ მიღმა კონცერტებისა, რაც საქართველოში ჩატარდება, არის კიდევ იმით გამორჩეული, რომ იგი რამდენიმე ქალაქს ეწევა და ზოგადად დაინტერესდა ძალიან საქართველოთი. აი, ამის შეთანხმება როგორ ხდება? იმიტომ რომ როგორც წესი, ამ კალიბრის ვარსკვლავები ჩამოდიან იმღერებენ და უკეთეს შემთხვევაში საღამოს ან მეორე დღეს როგორც წესი, რა ვიცი, ავტოგრაფისთვისაც ვერავინ ვერ იცლის და აქ მე მგონი სხვა შემთხვევასთან გვაქვს საქმე. ნამდვილად. პირველ რიგში მინდა ვთქვა, რომ აი ძალიან ამაყი ვარ იმითი, რომ და მთელი გუნდი ამაყები ვართ იმით, რომ ფესტივალი, რომელიც მხოლოდ მეორე წელია არსებობს, მოვახერხეთ ის, რომ საკუთარი საქმიანობით, რომელსაც ჩვენ უკვე 2 წელი ავაკეთებთ და სხვადასხვა ტიპის მუსიკას ვაცნობთ ქართულ მსმენელს, მოვახერხეთ ის, რომ ისეთი მუსიკოსი როგორც ბიორკი თავად არის დაინტერესებული სოუ ფესტივალში მონაწილეობით და თავად არის დაინტერესებული საქართველოში ჩამოსვლით. რაც შეეხება მის საქართველოში ვიზის. ჩვენ გვქონდა მასთან პირადად საუბარი და შევთავაზეთ, რომ გაგვეცნო მისთვის ქართული მუსიკა. ამ საუბარში გაირკვა, რომ მას თავად ჰქონდა ასეთი თხოვნა ჩვენთან და ერიდებოდა და ამიტომ ძალიან ეს ორმხრივი სიხარულე. სურვილი იყო? კი, რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ის გახლავთ მის კარიერას თუ გავიხსენებთ, ის გახლავთ მუსიკოსი, რომელიც არა მარტო იმას, რასაც თანამედროვე კლასიკურ მუსიკას ვეძახით, იმით ინტერესდება ნებისმიერი სხვა free jazz-ით, ელექტრონული მუსიკით, არამედ მის მუსიკაში ძალიან ხშირად არის, აი ხა თქვენ ატრიალებთ კადრებს, სადაც ქალთა გუნდი არის გრენლანდიიდან. შესაბამისად, ბიორკი ყოველთვის აინტერესებდა მას სხვადასხვა ტრადიციული მუსიკასთან შეხება. შესაბამისად, ეს შანსი, რომ ის საქართველოში ამდენი ხნით, ჩვენ აუცილებლად სწორად დავგეგმეთ და მიყვავს საქართველოს სხვადასხვა რეგიონში, რათა გავაცნოთ ქართული მუსიკა, ასევე გავაცნოთ ის მუსიკა, რომელიც საქართველოს ტერიტორიაზეა, ანუ არაეთნიკურად ქართული მუსიკა, რომელიც ძალიან საინტერესოა სწორედ იმ ტრანსფორმაციის რეჟიმში, რომელიც მან საქართველოში ყოფნის დროს განიცადა ქართული მუსიკის გავლენით, მაგალითად აზერბაიჯანული მუსიკა საქართველოში, სომხური მუსიკა და ამ ყველაფერს ბიორკი თავად მოისმენს და იმედი მაქვს სამომავლოდ რაღაც კოლაბორაციული. სანდრო, ბოლო ორი კითხვა მაქვს ესეთი. 31 ოქტომბრის კონცერტი და 3 ნოემბრის კონცერტი, რომელიც ოპერისა და ბალეტის თეატრში გაიმართება. არის შეგიძლია მითხრა რითია განსხვავებული ეს კონცერტი? ეს არის ორი იდენტური კონცერტი. აბსოლუტურად იდენტურია, ხო? ჩვენ ეს უბრალოდ არტისტს ვთხოვეთ, ბიორკს ვთხოვეთ, რომ უბრალოდ თბილისში თქვენ ძალიან ბევრი მსმენელი ყავს და ერთი და ეს დაადასტურა ბილეთების გაყიდვის ტრაფიკმა. კი, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ მე კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ რაც მიუხედავად იმისა, რაც შესავალში ვთქვი, რომ ეს არის ძალიან იაფიანი ბიორკის კონცერტის ბილეთი, აუცილებლად აქვე მინდა ვთქვა, რომ არ ვარ ხარბილად რომ თქვა პირადად არ ვარ იმით გახარებული რომ ფასები შეიძლება ესეთი ყოფილიყო განსაკუთრებით იმ ადამიანებს ემახსოვრებათ ეს კარგად ვინც საუ ფესტივალზე დადიოდნენ სადაც ბილეთების ფასი ყოველთვის 10 ლარიდან 50 ლარამდე იყო უბრალოდ არის ესეთი განსაკუთრებული შემთხვევები თუმცა ნუ ნამდვილმა თაყვანისმცემლებმა დაამტკიცეს და ოპერა ნამდვილად გაყიდვიდან 3 დღეში ამოწურული იყო ბილეთები. ჯერ კიდევ არის ხო ფილარმონია რა ჩვენ თქვით შესავალში დარჩენილი 31 ოქტომბერში ჯერ კიდევ არის შანსი შეიძინოთ ბილეთები და შესაძლებელია ეს გააკეთოთ ონლაინ და ასევე სალაროებში. საუ ფესტივალის ეს გამორჩეული სტუმარი წარმოუდგენელია მიუხედავად იმისა რომ თქვენ გასაგებად ახსენით დასაწყისშივე და შედარებითი ანალიზი მოიყვანეთ ბილეთებზე ბიორკის სხვა კონცერტებისა საფასო პოლიტიკა გასაგებია ეს ყველაფერი წარმოუდგენელია რომ ეს სერიოზული პარტნიორების გარეშე განხორციელებული იყო ბიორკის მოყვარულებისგან ვინმეს მადლობა საქმიანი დილის ეთერში თქვენი აზრით ეკუთვნის როგორც თქვენ პარტნიორებს და იმ ადამიანებს ვინც გვერდში დაუდგა ამ პროექტს თუ ამის თქვის უფლებაც არ აგაქვთ ძალიან ბევრ ადამიანს ეკუთვნის მადლობა რა თქმა უნდა ეს პირველ რიგში არის აჭარა გრუპ ჰოსპიტალიტი რუმს ჰოტელი რომელიც გახლავთ ფესტივალის ერთადერთი სპონსორი ბიორკის პროექტში. ამ პროექტში ნამდვილად ეს თავიდანვე ცრუ ინფორმაცია იყო გავრცელებული. არ არსებობს არც ერთი თეთრი სახელმწიფოსი, ეს მხოლოდ საინფორმაციო მხარდაჭერა
თუმცა მე ვფიქრობ, რომ ეს ძალიან სწორი მაგალითი იქნება გასააზრებლად ქართველი პუბლიკისთვის, რომ იმ ფაქტებზე, როცა ჩვენ წუწუნებთ ხოლმე სახელმწიფო დაფინანსებაზე ასეთი ტიპის პროექტებზე, როცა არ არის კიდევ ერთხელ მინდა შევახსენო მაყურებელს სახელმწიფო დაფინანსება ასეთი ტიპის, ასეთი ბიუჯეტის პროექტებზე, შესაბამისად მე ეს ყოველთვის აისახება ხოლმე ბილეთების ფასზე. მე შევეხიდები ამ შემთხვევაში სანდრო ლომინაშვილს ფესტივალის დამფუძნებელს. დიახ, წარმოუდგენელი იყო ეს ამბავი, რომ შემდგარიყო და თქვენს ძალიან დიდი მადლობა გეკუთვნით. ამ შემთხვევაში მადლობა სანდრო, ეს ჩვენი თემა დავიტოვოთ მე და შენ. თემურ უგულავას მინდა განსაკუთრებული მადლობა ამ ეთერიდან შევუთვალო. შევხვდი რამდენიმე დღის წინ აბსოლუტურად სხვა თემაზე და ჩემგან პირადი მადლობაც მიიღო, რომ სოფლიოდან და რაც თავარია საქართველოსთან, საქართველოს მაინც დომინანტია გაყიდვებში თუ გრაფიკებზე დააკვირდით 87%-მდე თუ 85%. ხო, ეხლა ვინ გამოტოვებს ამ შანსს ხელიდან და იქ ალბათ ის 87% მიდის, რომელიც არა მხოლოდ აძლევს თავის თავისუფლებას, რომ ბიორკში ეს თანხა გადაიხადოს, არამედ იცის რამდენად განსხვავებული, აი 84-ია, ხო, უკაცრავად შემეშალა. რამდენად განსხვავებული საფასო პოლიტიკით იყო და ეს ვერ შედგებოდა სოუ ფესტივალის აი ამ პარტნიორების გარეშე და კონკრეტულად მადლობა თემურ უგულავას კიდევ ერთხელ გვერდში დგომისთვის, სანდრო ლომინაშვილის და მისი პარტნიორებისა. მე მგონი დანარჩენი უკვე ის არის, რომ დავტკბეთ 31 ოქტომბერს, დავტკბეთ 3 ნოემბერს ოპერაში ბიორკით. დიდი მადლობა მინდა გადაუხადო სანდროს სტუმრობისთვის. კიდევ ერთხელ სანდრო ლომინაშვილის სოუ ფესტივალის დამფუძნებელი სტუმრობდა და გაგვარკვია ბილეთების ამბებთან დაკავშირებით. ლეგენდარული ისლანდიელი მუსიკოსის ბიორკის ვიზიტისას, რომელიც დაიწყება ოქტომბრის მიწურულს და რამდენიმე დღე გაგრძელდება. გავიდეთ რეკლამაზე და შედარებით ძელვადიანი ამინდის პროგნოზი მოვისმინოთ, შემდეგ 3 დღის განმავლობაში რა ამინდი გველის საქართველოში და შემდეგ უკვე დაგიბრუნდებით ახალი თემით. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ჰამბურგში საქართველო-გერმანიის ბიზნეს ფორუმზე საქართველოს ბიზნეს ასოციაციასა და გერმანიის აღმოსავლეთ ევროპის ბიზნეს ასოციაციას შორის ურთიერთგაგების მემორანდუმი გაფორმდა. ჯამში იმ ინფორმაციაზე დაყრდნობით, რაც ეკონომიკის სამინისტრომ გაავრცელა, გერმანიის ქალაქში ძალიან საინტერესო ბიზნეს ფორუმი შედგა და ბევრ სხვა მიმართულებაზეც იყო შეხვედრები და საუბრები. ფორუმის მონაწილეებმა ვაჭრობის, ინვესტიციების, ფინანსური სექტორის, ენერგეტიკის, ლოჯისტიკის და სოფლის მეურნეობის მნიშვნელოვანი საკითხები დაფარეს. ღონისძიებაზე აღინიშნა, რომ მსგავსი ფორუმები მნიშვნელოვნად უწყობს ხელს ქვეყნებს შორის სავაჭრო ურთიერთობების განვითარებას. ფორუმის დამთავრების შემდეგ კომპანიებს შორის ორმხრივი შეხვედრები გაიმართა სამომავლო თანამშრომლობის საკითხებზე. ეს პროტოკოლური ნაწილი
ასე ვთქვათ, ჩვენი შესავალისა ბიზნესმენთა ასოციაციის მონაგარზე, კი თავად ირაკლი ასლანიშვილი გაგვესაუბრება, რომელიც ბიზნეს ასოციაციის აღმასრულებელი დირექტორია ირაკლი დილამშვიდობის. მიუხედავად იმისა, რომ წარმომადგენლობითი დელეგაცია იყო, გულისხმობ სამთავრობო სტრუქტურებს და მათ წარმომადგენლებს, ხადია, ჩვენთვის უფრო მნიშვნელოვანია ჩვენ რა მონაგარი აქვს ჩვენს კერძო სექტორს და მგონია რომ ვიდრე MOU-ზე გადავალთ, რაც თქვენ მოახერხეთ და გააფორმეთ გერმანიაში ყოფნისას, მნიშვნელოვანია რა მონაგარი აქვს კერძო სექტორს, რომელსაც თავი მოუყარა საქართველოს ბიზნეს ასოციაციამ. მადლობა გიორგი, პირველ რიგში აღნიშნავ რომ მართლაც საინტერესო ბიზნეს ფორუმი იყო, კერძოდ ეს დელეგაცია და ვიზიტი დაიგეგმა ეკონომიკის სამინისტროს უშუალო ორგანიზებით და მონაწილეობით, ხელმძღვანელობდა დელეგაციას მინისტრის მოადგილე ბატონ გიორგი ჩერქეზიშვილი და სხვა მთავრობის სხვა წევრები მონაწილეობდნენ აღნიშნულ შეხვედრებში. რაც შეეხება შედეგს და თქვათ კერძო სექტორისთვის და ჩვენი ასოციაციისთვის, მინდა გითხრათ, რომ ჩვენი ასოციაციის რამოდენიმე წევრი უშუალოდ მონაწილეობდა აღნიშნულ ბიზნეს ფორუმში, ვინაიდან ფორუმი ეხებოდა როგორც ინვესტიციების, ლოჯისტიკის, ინფრასტრუქტურის საკითხებს, ასევე სოფლის მეურნეობის თემატიკას, თუმცა ეს ჩვენთვის ნაკლებად, ასე ვთქვათ, აქტუალური იყო ამ ვიზიტის ფარგლებში, თუმცა ზოგადად ჩვენ ამ მიმართულებით მუშაობთ. წარმოდგენილი იყო რამოდენიმე მსხვილი პროექტი და ჰქონდათ კერძო კომპანიებს საშუალება პირდაპირ გაეცნოთ აღნიშნული პროექტები გერმანული მხარისთვის. ცნობისთვის მინდა გითხრათ, რომ ეს ასოციაცია, რომელთანაც ჩვენ დავიწყებთ თანამშრომლობა, არის ერთ-ერთი უმსხვილესი ორგანიზაცია გერმანიაში, რომელიც თავის თავში აერთიანებს დაახლოებით 1000-მდე მსხვილ და საშუალო ზომის კომპანიას, გერმანული და დასავლური სტანდარტით საშუალო კომპანია ბევრად აღემატება ზომით ჩვენი სტანდარტით არსებულ მსხვილ კომპანიას. აბსოლუტურად სხვა კრიტერიუმებით ისაზღვრება ზომა-მდე მცირე 2 მილიონამდე ევრომდე ბრუნვა კი ითვლება მცირედ. ამ შემთხვევაში მსხვილი კომპანია იქ ითვლება დაახლოებით მილიარდზე ზემოთ ბრუნვით. ესეთ კომპანიებს საქართველოში თქვა თითო 200 თუ წავაწყდებით ან საერთოდ ვნახავთ. აქედან გამომდინარე, ეს იყო საშუალება პირდაპირ კავშირი დაემყარებინათ ჩვენი წევრი კომპანიების და სხვა ბიზნეს წარმომადგენლებისთვის მათთვის საინტერესო პარტნიორებთან. ვინაიდან ოფიციალურ ნაწილის დასრულების შემდგომ ჰქონდათ საშუალება ეგრეთ წოდებულ B2B მიტინგებზე, შეხვედრებზე გაეკეთებინათ კონკრეტული, ასე ვთქვათ, შეფასება იმ პროექტების და საინტერესო ასპექტების, სადაც მათი კონკრეტული ინტერესები იკვეთება, ვთქვათ, ინვესტიციების ამ პარტნიორის მომზადების. რაიმე პროექტი, რომელმაც განსაკუთრებული სექტორი, რომელმაც განსაკუთრებული ყურადღება დაიმსახურა. გამოყოფთი, ვთქვათ, ანაკლიის სპორტს, რომელმაც დიახ, საინტერესო პროექტი წარადგინა, დაინტერესებაც იყო ამ პროექტთან მიმართებაში. ეს ერთ-ერთი მსხვილი პროექტია. კი, ფინანსური დირექტორი წარმოადგენდა კომპანიას, რომელსაც საკმაოდ საფუძვლიანი, ასე ვთქვათ, პრეზენტაცია მოამზადა და ეს არ იყო, ვთქვათ, ასე ვთქვათ, ზოგადი ხასიათის პრეზენტაცია, ეს იყო კონკრეტულად, ვთქვათ, ის, ასე ვთქვათ, საშუალებები, სადაც შეიძლება პარტნიორული ურთიერთობა დამყარებულიყო, ვთქვათ, გერმანულ მხარესთან. ბუნებრივია, ხა ერთი ფორუმის ფარგლებში რთულია ვისაუბროთ კონკრეტულ შედეგებზე, თუმცა ყველაზე მნიშვნელოვანი არის ის, რომ როცა პირისპირ გაქვს შეხვედრები, როცა წარადგენს საკუთარ ქვეყანას, როცა გაქვს საშუალება, რომ გარკვეული ელჩის, ასე ვთქვათ, ფორმატით მონაწილეობდნენ როგორც კერძო სტრუქტურა, ასევე ასოციაცია, ეს არის მნიშვნელოვანი, რომ ნებისმიერი ქვეყანა ჰორიზონტზე რა შეიძლება იყოს ამ შემთხვევაში პერსპექტივაში საინტერესო და სამუშაო, რომელსაც უფრო მეტი ყურადღება მიექცევა. ზოგადად საქართველოს კორიდორით არის ძალიან დაინტერესებული გერმანული მხარე. რკინიგზა მონაწილეობდა აღნიშნულ შეხვედრაში, მათთვის საინტერესოა ჩინეთთან არსებული სავაჭრო, ასე ვთქვათ, ხელშეკრულება თავისუფალი ვაჭრობის შესახებ, რომელიც წლის ბოლოს შევაწალაში. ანუ ეს პერსპექტივები, რომელიც ზოგადად თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულებით უჩნდება ჩვენ ქვეყანას, ძალიან საინტერესოა გერმანიისთვის და არა მარტო, ვთქვათ, დასავლეთ ევროპის სხვა ქვეყნებისთვისაც არის ბუნებრივია ძალიან საინტერესო. ამიტომ ამ მიმართულებით ინფორმაცია, რომელსაც სახელმწიფო სტრუქტურის ხელმძღვანელები აწოდებენ, ვთქვათ, პროცესის მიმდინარეობის შესახებ გერმანულ მხარეს, ამ შემთხვევაში ვისაუბრებ გერმანიის ფორუმზე, არანაკლებ მნიშვნელოვანია კერძო სექტორის თვალით დანახული შესაძლებლობები, რომელსაც ძალიან ფართო
გამოყენების არეალი შეიძლება გააჩნდეს მომავალში. ბატონო, შეგვიძლია ამ შეხვედრის შემდეგ ვისაუბროთ იმ დასახვეწ მიმართულებებზე, რომელიც მათ შორის თქვენი ასოციაციის და გერმანული ასოციაციის თანამშრომლობის შემდეგ ეტაპზე გამოვლინდა ამ პირველადი შეხვედრის შემდეგ. რამე სტრუქტურული ცვლილებების საჭიროება თუ დაინახეთ, ან თუ დაინახეთ თუნდაც ბიზნესებს შორის ურთიერთობისას სავალდებულოდ დამატებითი ვთქვათ ჩართულობა ხელისუფლების მხრიდან ან რომელიმე სხვა წარმომადგენლობის მხრიდან. მე ესე ვიტყოდი, ეს არის ალბათ ის მანდატი, რომელიც ასოციაციას გააჩნია თავისი წესდებით და რასაც ჩვენ ვაკეთებთ, მოტივირებთ ხელისუფლების და ურთიერთობის და ნაწილში, ასე ვთქვათ. თუმცა დასახვეწი ალბათ ბევრია, მათ შორის ის ვთქვათ ერთ-ერთეული, რომელიც გაუადვილებს დაინტერესებულ ინვესტორებს ვთქვათ სახელმწიფოსთან ურთიერთობას. ეს შეიძლება იყოს გამოყენებული როგორც ასოციაციის ფორმატი, ასევე შეიძლება გამოყენებული იყოს სხვადასხვა ასე ვთქვათ მიმართულებები. თუმცა გამოყოფთ ერთ პროექტს, რომელიც ალბათ მნიშვნელოვანი იქნება როგორც ქართული კერძო სექტორისთვის, ასევე ვთქვათ უცხოური კერძო სექტორისთვის. ეს არის ბიზნეს სახლის პროექტი, რომელიც ვითარდება, რომელიც ვთქვათ რამოდენიმე ვთქვათ წელიწადში სრულად ამუშავდება. ეს იქნება ერთ-ერთი ის ვთქვათ ადგილი, სადაც გარდა იმ გამარტივებული სერვისებისა, იქნება ის ადგილი, სადაც დაინტერესებული მხარეები ძალიან ადვილად მიიღებენ მონაწილეობას ვთქვათ კონკრეტული ვთქვათ პროექტების რეალიზების ან ინფორმაციის მიწოდების კუთხით. ამიტომ ფიქრობ, ეს მემორანდუმი, რომელიც ჩვენ გავაფორმოთ გერმანულ მხარესთან, ეს არის პირველი ნაბიჯი, ჩვენ დაახლოებით აპრილში გეგმავთ ვიზიტის ორგანიზებას უკვე გერმანული მხრიდან. ამასთან მიმართებაში უკვე ჩვენ დავიწყეთ მუშაობა. კი, საქართველოს იქნება მასპინძელი, თქვათ, უკვე გერმანიის აღმოსავლეთ ევროპის ასოციაციის მხრივ და ფიქრობ, ეს ურთიერთობა და თქვათ თანამშრომლობა გაღმავდება და რაღაც ახალ ეტაპზე გადავა. კი, აი დღეს დილით ჩაგვერთო გაერთიან არაბთა საემიროებიდან ჩვენი ელჩი, რომელიც სულ რამდენიმე კვირის წინ და ამბობს, რომ ბიზნესისათვის და გასაგები მიზეზების გამო და გერმანია ამ შემთხვევაში სრულიად განსხვავებულია. საჭირო არის ხელისუფლების წარმომადგენლების უშუალო კომუნიკაცია, იმიტომ რომ მათ სხვანაირი ფსიქიკა აქვთ ამ შემთხვევაში სახელმწიფოსა და ბიზნეს შორის ურთიერთობისა. გერმანიის მხრიდან და სრულიად განსხვავებულ სამყაროზე ვსაუბრობთ და მენტალიტეტზე ვსაუბრობთ. ასოციაციის ჩართულობა არის თუ არა საკმარისი იმისათვის, რომ ბიზნესებს შორის იყოს სამომავლო კავშირები და ალბათ უფრო სინერგია უნდა იყოს, ორივე მხარე უნდა იყოს ჩართული, როგორც აღმასრულებელი ხელისუფლება, ასევე კერძო სექტორი, ამიტომ ესეთი ტიპის თანამშრომლობა მე ვფიქრობ ძალიან დიდი სიკეთის მომტანი იქნება ორივე ქვეყნისთვის, ანუ ჩვენი კერძო სექტორისთვის, რომელიც ახალი ბაზრის ათვისებაში მიიღებს მონაწილეობას, თავისუფალი და ყოვლისმომცველი ვაჭრობის, თავისუფალი ვაჭრობის პირობებში, მათ შორის გერმანიის და სხვა ევროპის სხვა ქვეყნებისთვის იქნება საშუალება, რომ თქვათ აღნიშნულ ფორმატებში მიიღო მონაწილეობა. მე აღნიშნავ, რომ ჩვენ ძალიან სელექტიურად ვუდგებით თქვათ მემორანდუმების გაფორმების საკითხს. რამოდენიმე წელიწადში ჩვენ გავაფორმეთ მედევთან მსგავსი ტიპის მემორანდუმი, მოგესალმებით მედევის საკმაოდ მსხვილი ორგანიზაცია, დაახლოებით 800,000 კომპანიას აერთიანებს, ამიტომ ფიქრობ, რომ ეს წინ გადადგმული ნაბიჯია იქიდან გამომდინარე, როცა კერძო სექტორს აინტერესებს კონკრეტული ბაზრის ათვისება, თქვა ნებისმიერი ინფორმაციის მოწოდება ან ახალი პარტნიორის მოძებნა, ჩვენ გვაქვს ძალიან გაადვილებული ინსტრუმენტები, რომ შესაბამისი მოთხოვილი ინფორმაცია გარკვეული დამუშავებული სახით მივაწოდოთ ჩვენ წევრ კომპანიას. ამიტომ ჩვენი წევრები ძალიან აქტიურად იყენებენ ამ სერვისს, დროულად ძალიან ხარისხიანად იღებენ ამ ინფორმაციას და შემდეგ უკვე მათთვის ადვილია გადაწყვეტის მიღება. ხო, შეიძლება სელექციურია, იმიტომ რომ სხვილ მოთამაშეებს ირჩევთ მსოფლიოში პარტნიორებად, მაგრამ მეორეა, რომ BAG-ის და მისი მსგავსი სტრუქტურებისთვის, რომელიც საქართველოში დომინანტური ბიზნეს გაერთიანებაა, არ იყო მისი ძლიერი მხარე ადრე, ვიდრე თქვენ გააქტიურდებოდით პირადად საერთაშორისო კავშირები. ანუ მედეფი ეხლა გერმანია. ჩინეთთანაც გავაფორმეთ რამოდენიმე ხნის წინ. ჩინეთთანაც გაფორმებული, მართალია, ჩემი შეცდომა გამომჩა. რა კონკრეტულ უპირატესობებს, ბენეფიტებს აძლევს თქვენ წევრებს, რომელიც უკვე თორსტები 7-ათეულს მიუახლოვდა მათი რაოდენობა, აი ამ სხვილ მსოფლიო გაერთიანებებთან მუშაობა, იმიტომ რომ ფაქტია, რომ საქართველოში საკმაოდ სერიოზულად მოძლიერების და გამყარების, მოძლიერების რა, უმსხვილესი ბიზნეს გაერთიანება ბრძანდებით, საერთაშორისო ბაზრის საკმაოდ აქტიური ათვისება დაიწყეთ. ეს მე ვფიქრობ, დამატებითი ასე თქვათ, სარგებელია წევრებისთვის, გარდა იმისა, რასაც ჩვენ
ვახორციელებდა ჩვენი თქვა მანდატი საკმაოდ ვრცელია, რაც ჩვენ წევრებისგან გვაქვს მონიჭებული ურთიერთობა ხელისუფლებასთან, მუშაობა კანონმდებლობაზე, მუშაობა თქვა იმ კრიტიკულ საკითხებზე, რომელიც ზოგადად ბიზნეს გარემოს გაუმჯობესებას ხელს უწყობს, ან მათ შორის თქვა ისეთ გადაწყვეტილებებზე გარკვეული ოპონირების გაწევა ხელისუფლებისთვის აღმასრულებელი იქნება თუ საკანონმდებლო, რომელიც აზიანებს ბიზნეს გარემოს ჩვენი საქმიანობის შესახებ. ეს მემორანდუმი და აღნიშნული თანაშრომლები დამატებითი სარგებელი, რომელიც როგორც მე აღვნიშნე, იძლევა იმის საშუალებას, რომ პირდაპირ კონტაქტი, პირდაპირ ურთიერთობა დამყარდეს მათთვის საინტერესო კონკრეტულ კომპანიასთან. ამ შემთხვევაში თქვენ საიდუმლო არ არის რა, ყველა ხედავთ, რომ საკმაოდ შეზღუდულია რესურსები ჩვენ ქვეყანაში, საკმაოდ მაღალია კონკურენციის დონე, ამიტომ გარდა იმისა, რომ ჩვენ გვაქვს თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულებები, ეს თავისთავად ძალიან მნიშვნელოვანია, თუმცა სხვა ქვეყნებიც ისწრაფიან, თქვათ, მაქსიმალურად მეტი თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულებები გააფორმონ და მაქსიმალურად ღია ბაზარი ჰქონდეთ. ამიტომ აი ესეთ ვითარებაში, როცა არის მაღალი კონკურენცია, ასოციაციას მსგავსი მემორანდუმები ეხმარება საკუთარი გაერთიანების, საკუთარი წევრის გაძლიერებისთვის. ეს არის დამატებითი ინფორმაცია, ეს არის დროული ინფორმაცია, ინფორმაცია არის ყველაზე მნიშვნელოვანი დღეს და სწორი გადაწყვეტილებები სწორედ გამომდინარეობს დროული კომუნიკაციიდან და თქვათ იმ ურთიერთობებიდან, რომელიც ეს მემორანდუმი და მსგავსი მემორანდუმები გვაძლევს და აღჭურვავს ორგანიზაციას, რომ მეტი სარგებელი მოუტანოთ ჩვენს ეკონომიკას. გარდა იმ ბენეფიტებისა, რაც ქართული კომპანიებისგან მიიღებენ, ანუ ჩვენ ძალიან ხელსაყრელი ქვეყანა ვართ იმ თვალსაზრისით, რომ ბევრ ქვეყანასთან გვაქვს ესეთ შეღავათიანი სავაჭრო ხელშეკრულება. ამ ნიშნით თუ გამოიკვეთა ინტერესი, რომ არა სიტყვაზე ქართულ ბიზნესებთან ერთად აკეთონ ბიზნესი, არამედ მაგალითად ჩინურ ბიზნესთან აკეთონ საქართველოდან ბიზნესი. მე ვფიქრობ, ამის დროც ძალიან შორს არ არის, სადაც თქვათ equity-ში ჩვენ ვნახავთ ქართულ კომპანიებშიც ბევრ უცხოურ კომპანიას, ამისთვის მე მგონი კერძო სექტორიც მზად არის და არის გარკვეული ნაბიჯები, სადაც თქვათ equity-ს კარი ასე თქვათ იღება და მე ვფიქრობ შეზღუდული ფინანსური რესურსების პირობებში, რომელიც ამ ქვეყანას გააჩნია, მიუხედავად თქვათ დადებითი ტენდენციებისა, equity-ს თქვათ გაზრდის და equity-ში მონაწილეობის კუთხით უახლოეს პერიოდში და მომდევნო წლებში იქნება ეს დასავლური კომპანიების მონაწილეობა ძალიან ასე ვთქვათ ფართო წარმოდგენილი, იმიტომ რომ ამ ქვეყნისთვის ძალიან მნიშვნელოვანია ეს უცხოური პირდაპირ ინვესტიციები, ბუნებრივია ვერც ერთი უცხოური კომპანია ვერ მიიღებს მონაწილეობას და საკმაოდ რთულია თუ არ საუბრობთ თქვა ტრანსნაციონალურ კომპანიებზე, რომ პირდაპირ ოფისი შექმნას ქვეყანაში, ის ეძებს ბაზის, ის აკვირდება ბაზარს, ის უყურებს კონკრეტული კომპანიის ისტორიას, საქმიანობას, მომავალს, პერსპექტივას და სწორედ მისთვის უფრო ადვილია დაამყაროს ურთიერთობა უკვე ბაზარზე, გარკვეული ისტორიის მქონე კომპანიასთან ურთიერთობა და შემდეგ უკვე მიიღოს სხვა პროექტებში მონაწილეობა, მათ შორის ქვეყნის ფარგლებს გვარეთ, რომელიც თქვენ ახსენეთ, რომელსაც იძლევა სწორედ ეს ხელშეკრულება. აი ეს ამ მნიშვნელოვანი ნაწილია, იმიტომ რომ ჩვენი ერთ-ერთი ბარიერი, ის გამოც გვიჭერს უცხოური დიდი კომპანიების მოზიდვა, არის ჩვენი ბაზრის სიმცირე. მაგრამ მეორეს მხრივ არის ეს ყბადაღებული გეოპოლიტიკური, გეოგრაფიული ესე ხელსაყრელი პოზიცია, საიდანაც მთავარ ოფისებს შეუძლიათ დიდი რეგიონი ერთი ხელის გაწვდენაზე აკონტროლონ. ამ თვალსაზრისით თუ არის შეთავაზებები გერმანულ კომპანიებთან, თუ არიან ზოგადად დაინტერესებული ჩვენი რეგიონით, არა მხოლოდ საქართველოში, არამედ იმ შესაძლებლობებით, რასაც ეს რეგიონი აძლევს და როგორ შეგვიძლია მოვხაზოთ ეს რეგიონი, რა არის საქართველოსთვის ისეთ ხელმისაწვდომი რეგიონი, სადაც აი აქ head office-დან შეიძლება ვაკონტროლოთ ეს არეალი რა არის მარტო დაუშვათ სამხრეთ კავკასია, თუ შეგვიძლია სიტყვაზე დუბაიმდე ჩავიდეთ. მე მგონი ამის პერსპექტივა არსებობს, სწორედ და აქედან გამომდინარე არის დიდი ინტერესი ჩვენი ქვეყნის მიმართ, რომელიც კიდევ გამეორდება უყურები როგორც მნიშვნელოვან ლოჯისტიკურ hubs ამ ქვეყანაში და მე გამოყოფთი ეკონომიკის მინისტრის მოხსენებას, რომელიც ჩვენ ამოდენიმე დღეს წინ ქონდა მასთან შეხვედრა, სადაც საკმაოდ დეტალურად განიხილა ქვეყნის გეოგრაფიული მდებარეობა და სწორედ გეოგრაფიული მდებარეობიდან გამომდინარე ის შესაძლებლობები, რომელიც მთლიანად იმ რეგიონს და ცდება ამ რეგიონის ფარგლებსაც. ამიტომ ფიქრობ, საკმაოდ დიდი ინტერესი იქნება ამ მიმართულებით და მაქსიმალურად ქვეყანა აკეთებს და უნდა აკეთებდეს იმას, რომ მაქსიმალურად თავისუფალი ეკონომიკა უნდა ჰქონდეს, მაქსიმალურად ღია ეკონომიკა უნდა ჰქონდეს, მარტივი პროცედურა უნდა ჰქონდეს, კარგი სტაბილური საგადასახადო ბაზა უნდა ჰქონდეს, თანმიმდევრული საკანონმდებლო ინიციატივები უნდა ჰქონდეს და ამ მიმართულებით თქვენ იცით გარკვეული თქვათ ასე თქვათ
პოზიტიური ტრენდი არსებობს, თუმცა არის რიგი ჩავარდნები, თქვათ, ხშირად არათანმიმდევრობა, თუმცა ეს არის ის ერთობლივი მუშაობის მიზანი, სადაც თქვათ ეს სინერგია კერძო სექტორსა და პრინციპში ალბათ ერთადერთი გზაა, რომ კონკურენტუნარიანებებად თავის მხრივ თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულება რა თქმა უნდა კარგია, თუმცა გამოყენება ჭირდება ყველა მიმართულებით. მადლობა ირაკლი ასლანიშვილს, საქართველოს ბიზნეს ასოციაციის აღმასრულებელ დირექტორს. მოკლე პაუზა არის TV პირველის ეთერში, რეკლამის დრო, მალე დაგიბრუნდებით. დუალურის სწავლება საქართველოს მთავრობის 4-პუნქტიანი გეგმის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი შემადგენელი ნაწილია. ამ პოლიტიკის ფარგლებში გუშინ განათლების მინისტრმა კონფერენცია გახსნა სახელწოდებით დუალური პროფესიული განათლება საქართველოში პერსპექტივები კერძო კომპანიებთან ერთად. კონფერენციაზე გაიმართა დისკუსია კერძო სექტორის შესაძლებლობებსა და გამოწვევებზე და მათ ჩართულობაზე პროფესიულ განათლებაში, რადგან კერძო სექტორის, როგორც პრაქტიკული სწავლების მომწოდeblis წამყვანი როლი დუალური განათლების საფუძველია. გადაიდგა თუ არა ნაბიჯები დუალური სწავლების მიმართულებით, მას შემდეგ რაც სახელმწიფო პრიორიტეტებში მოხვდა და რა გველის ამ მიმართულებით წინ ვსაუბრობთ ირინა წეროძესთან, პროფესიული განათლების განვითარების დეპარტამენტის უფროსთან. მოგესალმებით. დიდი მადლობა, რომ ჩვენი სტუმარი ბრძანდებით დღეს. რა საკითხები იყო განხილული კონფერენციაზე, ამით დავიწყოთ და მერე ზოგადად პროფესიული განათლების პრობლემატიკას შევეხოთ, უშუალოდ გერმანულ მოდელს, რა აჩერებდა აქამდე განვითარებას და ცოტა სტატისტიკური მონაცემებს მიმოვიხილოთ, მაგრამ პირველ რიგში კონფერენცია რა გამოიკვეთა, რა ძირითადი საკითხები, რაზე ისაუბრა განათლების მინისტრმა. ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის და ამ თემის დაინტერესებისათვის. როგორც მოგეხსენებათ, დუალური განათლების დანერგვა არის მთავრობის 4-პუნქტიანი გეგმის ერთ-ერთი პრიორიტეტი და ამ მიმართულებით მუშაობა დაიწყო დაახლოებით წელიწადნახევრის წინ. დღეს ჩვენ შეგვიძლია ვისაუბროთ ძალიან მნიშვნელოვან შედეგებზე, თუმცა თუ კი გუშინდელი კონფერენციის თემას შევეხებით, ეს გახლდათ შეხვედრა კერძო სექტორის წარმომადგენლებთან და საუბარი შედგა იმ კომპანიების ხელმძღვანელებთან, რომლებიც დღეს ჩართული არიან დუალური პროგრამების დანერგვის პროცესში. ასე ვთქვათ, ეს იყო ერთგვარი ინიციატივა კერძო სექტორისა და GIZ-ის მხრიდან, რომელიც არის განათლების სამინისტროს ერთ-ერთი მხარდამჭერი გერმანიის მთავრობასთან ერთად და განხილული იქნა კონფერენციაზე ის მიღწევები, შედეგები და ის გამოწვევები, რომელიც არის ამ მიმართულებით საქართველოში. ძალიან მნიშვნელოვანი იყო მინისტრის გამოსვლა, რომელიც კიდევ ერთხელ ხაზს უსვამს საქართველოს განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს მხრიდან საკითხის მნიშვნელობას და პრიორიტეტულობას იმისათვის, რომ მასშტაბები გაიზარდოს დუალური პროგრამების კუთხით. ამ 2 წლის განმავლობაში უკვე რა მიღწევებზე შეგვიძლია ვისაუბროთ? ჩვენ დღეს უკვე შეგვიძლია ვისაუბროთ იმაზე, რომ დავიწყეთ 2016 წლიდან სოფლის მეურნეობის მიმართულებით დუალური პროგრამების დანერგვა. წელს ჩვენ საშემოდგომო მიღებისათვის დავამატეთ უკვე ტურიზმის მიმართულების დუალური პროგრამები, რომელიც ხორციელდება აჭარის რეგიონში და ასევე თბილისის პროფესიულ სასწავლებლებში და ასევე მომავალი წლისთვის არის ასევე დაგეგმილი სამშენებლო მიმართულების დუალური პროგრამების დანერგვა. ჯამში სამინისტროს, ასე ვთქვათ, სახელმწიფო პროფესიული სასწავლებლები პარტნიორობენ დაახლოებით 35-მდე კერძო კომპანიასთან, რომლებიც ამ სისტემაში არიან ჩართულები და რა თქმა უნდა, მათი რიცხვი გაიზრდება უკვე სამშენებლო მიმართულების პროგრამების დანერგვასთან ერთად 2018 წლიდან. პროგრამების დანერგვასთან ერთად ამ დანერგვის გავლენის ანალიზი, შრომის ბაზარზე გავლენა როგორია, ეს თუ არის უკვე გაზომვადი და ამ შედეგებზე თუ შეგვიძლია. ფაქტიურად ჩვენ ვართ, ასე ვთქვათ, შუა პერიოდში, როდესაც სწავლა, როგორც იცით, ამ პროგრამებზე მიმდინარეობს დაახლოებით 2 წელი, 2 წელიწადნახევარი. ფაქტიურად 1 წელი გავიდა მას შემდეგ, რაც დავიწყეთ სწავლობენ სტუდენტები დუალურ პროგრამებზე. მნიშვნელოვანი, ასე ვთქვათ, ნორმატიული საკანონმდებლო ბაზის ცვლილებაც მოხდა ამ მიმართულებით და გუშინ ასევე გამოითქვა ის საკითხები, ხაზი გაისვა იმ საკითხებს, რომლის დახვეწაც მომავლისთვის არის აუცილებელი იმისათვის, რომ კერძო სექტორს ჰქონდეს უფრო მეტი მოქნილობა ამ სისტემაში ჩასართავად, იგივე ეხება მაგალითად სტუდენტების შერჩევის პროცესს.
კერძო სექტორის როლზე და კონტრიბუციაზე რო ცოტა მეტი ვისაუბროთ, ანუ კერძო სექტორი კონფერენციის დასახელებაში ცალკე იყო გამოკვეთილი და ჩვენს პრინციპში უკვე რამდენჯერმე ვახსენეთ. რა შემდგომარეობს კონტრიბუცია, როგორ ხდება მათი ჩართვა, რა შემდგომარეობს მათი ინტერესი და ხო, აი როგორ ათანამშრომლებთ ამ მიმართულებით სახელმწიფოს. ანუ მინდა პატარა შესავალივით გავაკეთო, როდესაც ზოგადად წარმატებული განათლების სისტემას აქვს ასე ვთქვათ წარმატების რამოდენიმე ფაქტორი არსებობს. ეს არის ერთი ხელმისაწვდომობა, ეს არის ინკლუზიურობა, ეს გახლავთ ხარისხი და ეს გახლავთ რელევანტურობა. სწორედ აი ეს მეოთხე ფაქტორი, ანუ რელევანტურობა, რამდენად პასუხობს განათლების სისტემა ზოგადად შრომის ბაზრის მოთხოვნებს, არის თითქმის ყველა განათლების სისტემისთვის გამოწვევა და ჩვენც არ ვართ ნამდვილად გამონაკლისები და განსაკუთრებით პროფესიული განათლების სისტემისთვის ეს არის ძალიან დიდი გამოწვევა, რომ ის აკმაყოფილებდეს, იყოს მოქნილი და აკმაყოფილებდეს შრომის ბაზრის მოთხოვნას, რომელიც ძალიან სწრაფად იცვლება, მოგეხსენებათ ციფრულ სამყაროში. ბოლოს რო შევამოწმე ეს მონაცემები, ანუ დაქირავებულ შრომაზე მოთხოვნის 75% მოდიოდა ფიზიკურ შრომაზე. ის რასაც თქვენი საკითხი ფარავს და აი უმუშევართა სტატისტიკაშიც, ესე იგი, ქალაქში ურბანულ მაცხოვრებელთა უმუშევრებს შორის 46%-ს ჰქონდა უმაღლესი განათლება და მხოლოდ 3-ს ჰქონდა პროფესიული. თქვენ ახლა ცდილობთ, რომ იმ ადამიანებს, ვისაც აქვთ უმაღლესი განათლება და ვერ პოულობენ სიტყვას სამსახურს, მიცეთ აღჭურვოთ ამ ცოდნით, რომ გაუჩნდეთ შემოსავალი. ამისთვის თანამშრომლობთ კერძო სექტორთან. კერძო სექტორს აქვს თავისი ინტერესი, რომ ვინც მასთან უკვე მუშაობს, იმას აუმაღლოს სკილები ბჭყალებში და ისევ თავისთვის გამოიყენოს. რა ხდება იმ უმუშევრების თვალსაზრისით, ვისაც ჭირდება პროფესიული განათლება, არ მუშაობენ, ანუ ეს ყველაზე გაჭირვებული ნაწილია. ანუ როგორ ფარავს მათ ინტერესებს პროგრამა? მინდა გავაგრძელო ასე ვთქვათ ჩვენი თანამშრომლობით კერძო სექტორთან და ზუსტად ამ საკითხსაც შევეხები. საქართველოს განათლებისა და მეცნიერების სამინისტრომ 2015 წლიდან გააკეთა შეთავაზება კერძო სექტორისთვის, რაც გულისხმობს საჯარო კერძო პარტნიორობის ფორმატში თანამშრომლობას კერძო კომპანიებთან და აქ გვაქვს ჩვენ ორი მნიშვნელოვანი სახეობა ამ თანამშრომლობის, ერთი გახლავთ ერთობლივად საგანმანათლებლო დაწესებულებების დაფუძნება და მეორე გახლავთ ამ დუალურ პროგრამში ჩართულობა. ამ შეთავაზების შემდეგ ჩვენ გვაქვს ძალიან მნიშვნელოვანი შედეგები 4 პროფესიული სასწავლებელი დაფუძნდა სხვილ კერძო კომპანიებთან ან დამსაქმებლებთან ერთად და ეს მოხდა იმის გამო, რომ მათი ბიზნესის განვითარებისათვის მათ ძალიან კარგად ჰქონდათ გააზრებული ის, რომ თუ კი ადამიანური კაპიტალის განვითარებაში ისინი არ ითანამშრომლებდნენ და არ ჩაერთვებოდნენ საგანმანათლებლო სისტემაში, მაშინ მათი ბიზნესის განვითარება დაახლოებით 5 წლიან 10 წლიან პერსპექტივაში იქნებოდა საფრთხის ქვეშ. სწორედ აი ამ მოტივით მათ გადაწყვიტეს, რომ ძალიან მნიშვნელოვანი ინვესტიციაც ჩაედოთ, ფინანსურ ინვესტიციაზეც მაქვს ასევე საუბარი პროფესიული განათლების სისტემაში იმისათვის, რომ მათ არამხოლოდ კვალიფიკაციას და ხარისხზე დეფიციტი შეავსონ, არამედ ასევე რაოდენობრივი დეფიციტი, რომელიც არსებობს. თუნდაც სექტორები შეგვიძლია დავასახელოთ, ეს არის სამშენებლო მიმართულება, რომელიც როგორც მოგეხსენებათ, არის ეკონომიკის განვითარებისათვის ერთ-ერთი სწრაფად მზარდი ინდუსტრია გახლავთ, ასევე ტურიზმის სფერო, რომელიც ასევე ძალიან სწრაფად მზარდი არის და სწორედ აი ამ სექტორებში შეინიშნება კერძო კომპანიების განსაკუთრებული დაინტერესება, სასტუმრო და სარესტორნო ბიზნესი და ასევე ინფრასტრუქტურული პროექტები და აი ეს მიმართულებები არის სწორედ ის, რომელშიც ჩვენ მოვახერხეთ და კერძო სექტორთან ერთად საკმაოდ დიდი კონტრიბუციით ფინანსურით დაარსდა რამოდენიმე პროფესიული სასწავლებელი, სადაც აპრიორი ნიშნავს, რომ ხარისხი არის განსაკუთრებულად მაღალი. თავისთვის საკეთებენ ამ შემთხვევაში. არა მხოლოდ თავისთვის, არა მხოლოდ მეორე ნაწილი არის კერძო სექტორი მნიშვნელოვანი და ამ ეთერში არაერთხელ ნიშნავს მათ შორის განათლების სამინისტროს წარმომადგენლებთან, კერძო სექტორთან, როდესაც ისინი დეფიციტს აუგრებენ, მათი როლი რა იქნება, მაგრამ მე მაინტერესებს თვითონ განათლების სამინისტრო რა როლს ხედავს, თუნდაც ფინანსურს, აი 2018 წლის ბიუჯეტში დაახლოებით რა წილის გამოყოფაზე, სისტემურად რამდენად მოხდება ამ საკითხის დანერგვა და საშუალო განათლების მქონე ადამიანებისათვის იგივე სკოლებში რამდენად ხდება შეთავაზება არჩევანისთვის, იმიტომ რომ ჩვენთან ვიცით, რომ მე უმაღლესში უნდა გააგრძელოს ყველა სწავლა, მაგრამ რამდენად აკეთებენ უკვე გაცნობიერებულ
ანგარიშს და აი ამ სისტემაზე რამდენად მიდის სამინისტროსგან მუშაობა. კი ბატონო. ჩვენთან ბიუჯეტის პარამეტრებს თუ გადავხედავთ, ჩვენ ნახავთ, რომ დაახლოებით გასამაგებული არის პროფესიული განათლების ბიუჯეტი 2012 წელთან შედარებით და მზარდია ყოველწლიურად. რაც შეეხება დაფინანსების სისტემას, როგორც იცით 2013 წლიდან სახელმწიფო სრულად დაფინანსებს პროფესიულ განათლებას. ფაქტიურად ეს არის ერთ-ერთი წამახალისებელი, სწორედ იმ სიტუაციის გათვალისწინებით, რაც არსებობს, რომ დღეს ყველას ურჩევნია, რომ უმაღლესში ჩააბაროს. ანუ სახელმწიფო ორჯერ უწევს თანხის ხარჯვა ამ შემთხვევაში, რომ არსებობს უფასო ფაკულტეტები უმაღლეს სასწავლებელში, მე პროფესიული აი სწორედ ამიტომ ვკითხულობ სისტემურად, როდესაც სახელმწიფო ამბობს და ხელისუფლების წევრები ამბობენ, რომ მათ აქვს სტრატეგია, მათ აქვს კონკრეტული გეგმა და პოლიტიკა განისაზღვრება სწორედ დუალურ სწავლებასთან დაკავშირებით. აი ამ მიმართულებით რა არის განსაზღვრება? დღეს განათლება სისტემა არ შეიძლება განვიხილოთ მხოლოდ ერთ ხელს შესulis, ასე ვთქვათ, ალტერნატივად. ეს არის მთელი ცხოვრების მანძილზე სწავლის პრინციპი, არის აბსოლუტურად ფუნდამენტური პრინციპი. ამიტომ ადამიანს თავისი ინტერესების შესაბამისად ნებისმიერ ასაკში უნდა შეეძლოს განათლების სისტემაში შესვლა და გადაადგილება ერთი საფეხურიდან მეორე საფეხურზე. ძალიან მნიშვნელოვანია ამ პერიოდში, რომ სახელმწიფო სრული დაფინანსება იყოს ხელმისაწვდომი მოქალაქეებისთვის, იმიტომ რომ პროფესიული განათლების ბენეფიციარები ამ შემთხვევაში არ არიან ეკონომიკურად ძლიერი სეგმენტი საზოგადოების. ამიტომ ამ ეტაპზე, გარდამავალ ეტაპზე, როდესაც ჩვენ კიდევ საუბრობთ, რომ პროფესიული განათლების იმიჯი არ არის ისეთი, როგორიც უნდა იყოს, აუცილებელია ესეთი წამახალისებელი მექანიზმების არსებობა. ასევე კერძო სექტორის ჩართულობაზე, როდესაც ვლაპარაკობთ, ნიშნავს, რომ ეს ადამიანები დუალურ განათლებას, როდესაც იღებენ, თან დასაქმებულები არიან, ანუ ჩვეულებრივად მუშაობენ ისინი სწავლის პროცესში და იღებენ ანაზღაურებას. ესეც ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორია და ეს არის ყველაზე მოკლე გზა პროფესიული განათლება არის, ყველაზე მოკლე გზა დასაქმებისთვის. ადამიანს ნებისმიერ ასაკში შეიძლება ჰქონდეს განსხვავებული ინტერესები და მას უნდა შეეძლოს მისი ინტერესების შესაბამისი პროფესიული განათლების მიღება. ეს დღეს არის შესაძლებელი, იმიტომ რომ პროფესიულ განათლებაში ზედაზღვარი ასაკის არ არსებობს, მხოლოდ 9 კლასის ატესტატის ქონა არის აუცილებელი იმისათვის, რომ ავირჩიოთ პროგრამა და ჩვენი ინტერესების შესაბამისად მოხდეს სწავლა. რაც შეეხება სკოლის მოსწავლეებს, ჩვენ როგორც მოგეხსენებათ, სექტემბრიდან დავიწყეთ ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი, ეს არის სკოლის მოსწავლეებში შრომითი უნარების განვითარების პროგრამა, რომელიც ასევე ხელს შეუწყობს როგორც ასე ვთქვათ, სახალისო გაკვეთილების ჩატარებას, ასევე პროფესიის არჩევაში დაეხმარება მოსწავლეებს. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ინიციატივა იმისათვის, რომ ჩვენ სწორად მოვახდინოთ ადამიანების ინტერესების, ასე ვთქვათ, გათვალისწინებით, მათი დავეხმაროთ მათ განათლების შემდგომი საფეხურის არჩევაში და ეს გახლოთ პროფესიული ორიენტაციისა და კარიერის დაგეგმვის ერთ-ერთი სახეობა. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია და უნდა ვახსენოთ ის, რომ განათლების სამინისტრომ დაასრულა მუშაობა პროფესიული განათლების ახალი ბრენდის შექმნაზე და 2018 წლიდან ჩვენ ვიწყებთ ძალიან აქტიურ საკომუნიკაციო კამპანიას, ანუ ეს იქნება საკომუნიკაციო სტრატეგიაზე დაფუძნებული, კი ბატონო, ანუ ის იმიჯი, რომელიც გვაქვს, ანუ რაც არ უნდა სახელმწიფომ გადადგას ისეთი მნიშვნელოვანი დაბიჯები, როგორც არის თქვა დაფინანსება, იგივე პროგრამების შემუშავება, თუ კი ეს ინფორმაცია კარგად არ იქნება მიტანილი საზოგადოების ყველა წევრამდე, მაშინ ძალიან ეს იქნება ახალ ბრენდზე დაფუძნებული, რომელზეც მუშაობდნენ საკმაოდ ისეთი წამყვანი და ძალიან პროფესიონალი სპეციალისტები, ეს იქნება აქტიური მარკეტინგული კამპანია, რომელიც ნებისმიერი სეგმენტის ადამიანისათვის ხელმისაწვდომს გახდეს იმ ინფორმაციას, რომელიც მას აინტერესებს და ასევე ეს არ იქნება განათლების სამინისტროს, ასე ვთქვათ, პოპულარიზაცია და ეს იქნება ყველა ჩართული მხარის მიერ წარმოებული კამპანია, რომელიც იქნება საკმაოდ, ასე ვთქვათ, აგრესიული და ჩვენ, ასე ვთქვათ, მივაღწევთ მაღალმთიან რეგიონებში, ყველა სოფელში და ყველა ადამიანამდე, რომელიც შეიძლება იყოს პოტენციური ბენეფიციარი. განათლების სამინისტროს მოწვეული ბრენდ მენეჯერების საბოლოო პროდუქტი და ნამუშევარი რა იქნება? სანამ გაგიშვებთ. მაინც მაინტერესებს სამინისტროსთვის, ანუ თქვენი სახით გამორჩეული პროფესიული სასწავლებელი. ამ ეტაპზე მიუხედავად ძალიან მძიმე იმიჯისა, რომელიც დღეს და გუშინ არ შექმნილა და ეს წლებია, აწლეულებია მოხვება ამ მიმართულებას, გამოარჩევთ თუ არა, რომელზეც აი ამ ეტაპისთვის, განვითარების ამ ეტაპზე შეიძლება სწორება და შეიძლება ითქვას, რომ იგი შემდგარია და მეტნაკლებად წარმატებულია. სამტრედიის ეფექტის დანგრევას ვცდილობ.
არის რამოდენიმე, რა თქმა უნდა, რომელსაც ესე ვთქვათ, განსაკუთრებული მიღწევები არის, თუნდაც კერძო სექტორთან თანამშრომლობის კუთხით და თუნდაც დასაქმების კუთხით, როგორც ისიც ჩვენ ვაკვირდებით დასაქმების მაჩვენებელს. თავ შევიკავებ, ასე ვთქვათ, სახელის დასახელებისგან, იმიტომ რომ ჩვენ გვქონდა გამოცხადებული უпростоრად 1000 წლების გამოწვევის ფონდის ხელშეწყობით ჩატარდა კონკურსი საუკეთესო სასწავლებელი, პროფესიული სასწავლებელი და კონკრეტული კრიტერიუმების მიხედვით იქნა შერჩეული, ასე ვთქვათ, დამოუკიდებელი ექსპერტების მიერ იქნა შერჩეული ყველაზე წარმატებული პროფესიული სასწავლებელი და 31 ოქტომბერს იქნება ამ საუკეთესო სასწავლებლის გამოვლენა. ასე რომ დაველოთ. ესეთი კითხვა გამომივიდა, რომ ფაქტიურად ირინა წეროძემ დაანონსა 31 ოქტომბრის ამბავი. მადლობა მას სტუმრობისთვის. იგი პროფესიული განათლების განვითარების დეპარტამენტის ხელმძღვანელი გახლავთ. პრინციპში მეორე რამს დაანონსდა, რომ განათლების სამინისტროს მესვეურების გარდა ირინას ხილვაც ხშირად მოგვიწევს იმ კამპანიის ფარგლებში, რომელიც 2018 წლის დასაწყისიდან იქოქება. კარგი, გავიდეთ რეკლამაზე, ჩვენ კიდევ ტურიზმზე ყავს ძალიან საინტერესო სტუმრები, რომელთაც ჩვენთან ერთად მარიამ ადამია უმასპინძლებს, უმალ დაგიბრუნდებით რეკლამის შემდეგ. დიდი მადლობა. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. როგორ მოვიზიდოთ მეტი ტურისტი ევროკავშირის ქვეყნიდან, რა არ მოსწონთ ევროპელ სტუმრებს ჩვენთან და როგორი არსებული პრობლემის მოგვარების სტრატეგიული გეგმა. სწორედ ამ თემას მიეძღვნა დიდი კონფერენცია, რომელსაც კერძო და საჯარო სექტორის წარმომადგენლები და დაესწრნენ და რამდენიმე საათის განმავლობაში განიხილავდნენ ბაზარზე არსებულ მდგომარეობას. თუმცა, მსგავსი შეხვედრები მომდევნო თვეებშიც დაიგეგმა და პოზიტიურ შედეგებსაც ელოდებიან. უფრო კონკრეტულად ამ თემაზე სასაუბროთ მარიამ ადამია შემოგვიერთდება სტუმართან ერთად. მარიამ, დილა მშვიდობის. რატომ არის ევროპელების ინტერესი საქართველოში ვიზიტთან დაკავშირებით დაბალი? ეს იყო მთავარი თემატიკა იმ კონფერენციისა, რომლის ორგანიზატორიც ევროპული ბიზნეს ასოციაცია და USAID-ის პროგრამა G4G-ა. მთავარი მიზანი კი ტურისტულ სექტორში არსებული პრობლემებისა და გამოწვევების გამოვლენა და მათი მოგვარების გზებზე ერთობლივი მუშაობის დაწყება იყო. ღონისძიებას ესწრებოდა როგორც საჯარო უწყების, ასევე კერძო სექტორისა და დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლები. შედეგად კი ყველა ერთხმად აღიარებს, რომ ქვეყანაში ტურიზმის დადებითი ტრენდის მიუხედავად ჯერ კიდევ დაბალია ევროკავშირის ქვეყნებიდან ტურისტების ზრდის ტემპი. სამოქმედო გეგმის დეტალებსა და კონკრეტიკაზე ჯერჯერობით მონაწილეები ვერ საუბრობენ, თუმცა მსგავსი ფორმატის შეხვედრების მნიშვნელობაზე და მიზეზებზე თუ რატომ ვერ ვიზიტავთ უფრო მეტ ევროპელ ტურისტს ჩვენ სტუმართან ერთად, ჯორჯან ჰოსპიტალიტის დამფუძნებელთან ერთად საბა კიკნაძესთან ვისაუბრებთ. დილა მშვიდობისა ბატონო საბა, მადლობა რომ დავგთანხმდით ინტერვიუზე და ხართ ჩვენთან ერთად. უშუალოდ პირველ რიგში კონფერენციის სათაურითვე რომ დავიწყოთ და პასუხი გავცეთ. რატომ არის ევროკავშირის ქვეყნებიდან ინტერესი
ინტერესი საქართველოში ვიზიტთან დაკავშირებით დაბალი, ანუ რატომ ვერ ვიზიტავთ უფრო მეტ ევროპელს ჩვენს ქვეყანაში? ჩემის აზრით და აღინიშნოს რომ ზრდა ევროპიდანაც საქართველოს მიმართულებით ტურისტების ნაკადების არის ძალიან მნიშვნელოვანი და სხვა შესაძლებელი რომ არაფერი არ ვქონოდა აზიასთან შესაძლებელი რომ არ ვქონოდა რამე არაბულ ქვეყნებთან ვიტყოდით რომ ეს და არის დამაკმაყოფილებელი და არათუ დამაკმაყოფილებელი კარგი იმიტომ საშუალო 15-20%-ია თუმცა აი რის ხარჯზე ხდება ეს და ჩემის აზრით თავისთავად საკმაოდ სპონტანურად ზოგადად მსოფლიოში საქართველოს როგორც ტურისტული მიმართულების ძალიან ასე ვთქვათ მოდურობის გამო. მართლა ძალიან მოდაშია, მართლა მთელი მსოფლიო საქართველოზე ლაპარაკობს გარკვეულწილად, როგორც საინტერესო ტურისტულ მიმართულებაზე და შეიძლება ეს იყოს მხოლოდ დამსახურება, იმიტომ რომ რეალური შრომა, რეალური კაპიტალ დაბანდება იმაში რომ ინტერესის დამოხტარება ევროპაში არ გაკეთებულა. თუ არ ჩავთვლით რამოდენიმე ავიაკომპანიის აქტივობას, საქართველოს ტურიზმის სააგენტოს აქტივობას და სტანდარტულ აქტივობას როგორც არის გამოფენებში მონაწილეობა, პრაქტიკულად სერიოზული ნაბიჯები და სერიოზული ფული იქ არ ჩადებულა. და ეს არის გასაკეთებელი პირველ რიგში. ბატონო საბა, საქართველოს ძალიან ბევრი ევროკავშირის წევრი ქვეყნისთვის ჯერ კიდევ რჩება საბჭოთა სივრცის ნაწილი და ჯერ კიდევ ფიქრობენ, რომ საქართველოს რუსეთის დაქვემდებარებაში მყოფი ქვეყანა არის. როგორ შევცვალოთ ეს სტერეოტიპები? რა უნდა გაკეთდეს იმისათვის? მესიჯები, ეს არის საჭირო, ამისთვის საჭირო მუდმივი მუშაობა. ადამიანი, რომელიც თქვენ არ გინახავთ 40 წელია, ზუსტად ისე არის თქვენს წარმოსახვაში, როგორც დატოვეთ 40 წლის, ან სტუდენტი, ან ცუდად ეცვა, ან კარგად ეცვა. სიამდვილეში იმის შემდეგ შეიცვალა და სულ სხვა ადამიანი ან შეიძლება სულ სხვა ჩარჩოშია ეს ადამიანი, ხო? გარემოში და ასე შემდეგ. ასე რომ საჭირო მუდმივი მუშაობა, იმიჯის პოპულარიზაცია, მუდმივი წარდგენა და მუდმივი ინფორმაციის მიწოდება. და ეს ინფორმაცია ჩემზე კარგად მოგეხსენება, თუ უარყოფითი არ არის, თავისთავად და იოლად არ ვრცელდება. დადებით მესიჯებს სჭირდება მუშაობა. გაცილებით მეტი ვიდრე უარყოფით მის და მუშაობაც არ ჭირდება 1 სიტყვი და 10 კაცი აიტაცებს და კარგს 2. აქედან გამომდინარე იმისთვის რომ წარუდგინო ევროპელებს თავის შეახსენო, გააგებინოს ვინ არიან, ახსოვთ, იცით რა ახსოვთ ევროპელებს? ახსოვთ როგორ იდგა საქართველოში პურზე რიგი, როგორ არის საზღარი და უბედური ქვეყანა, როგორ გვებზვიან რუსები, შეიძლება ეხლაც გონიათ რომ ამ წუთასაც ომი გვაქვს, თუმცა არც ეგ არის შორს და პრაქტიკულად იმყოფებიან ასე ვთქვათ გაყინული ინფორმაციის გავლენის ქვეშ. ამაზე არის ყოველდღიური მუშაობა საჭირო. ამისთვის არის საჭირო კლიპები. არ გეგონოთ რომ რეგვენება დაგეგმეს ხორვატიის, მაკედონიის კლიპები და მათი მუდმივი მუშაობა არის საჭირო ევროპის ბაზარზე. უნდა დავიქირავოთ პროფესიონალი PR კომპანიები, პროფესიონალური მარკეტინგ კომპანიები ინგლისურენოვან ბაზარზე, ჩრდილოეთ ევროპისთვის, გერმანიისთვის, გერმანული ენოვნებისთვის, სამხრეთ ევროპისთვის, სხვადასხვა ფსიქოლოგიური ფაქტორები მუშაობს და ადგილობრივმა PR კომპანიებმა, საერთოდ დიდმა სერიოზულმა კომპანიებმა მიწხვებსაც გაუკეთეს ეს უკვე აქამდე ჩვენამდე, ძალიან კარგად იციან როგორ მიაწოდონ მესიჯი. ანუ ფიქრობთ რომ ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის მიერ ორგანიზებული მარკეტინგული კამპანიები, რომლებიც ხორციელდება, არ არის საკმარისი და ან არაეფექტურია? არა, მოდი ასე ვთქვათ, ნამდვილი დიდი კამპანიები არ ხორციელდება, რა ჩვენ ვბოლოდ ვიღებთ ფაქტიურად გამოფენებში მონაწილეობას, რაც არის ჩათვალეთ კბილის გამოხეხვის ტოლფასი. ნუ ამის იქეთ ხმას აღარ ვიღებთ, ხო? კიდევ რამოდენიმე ავიაკომპანია თუ გამოხატავს ნაკადების გაზრდის ინტერესს, გავყვებით ხოლმე და ეს არის და ეს. რეალურად ჩვენ არასოდეს არ გვიქირავებია სერიოზული მარკეტინგული კომპანიები და PR-ის კომპანიები, რომელსაც დაუსახავ ამოცანას. იცით რა, აი ფული რამდენი გნებავთ, ჯერ გითხარით, მაგრამ ჩვენ გვინდა საქართველოში გაიზარდოს გერმანელების, ფრანგების, იტალიელების რაოდენობა. როგორ გითხარით, რომ შეიძლება დაეთანხმონ დეტალები შეიტანო, ბიუჯეტზე დაუთხრა, იცი რა, ამოდი CNN-ი არა ევროკავშირში, Euronews-ი იყოს და ასე შემდეგ, რა, მედია საშუალებები და მედია გეგმაზე. მაგრამ ეს იმათი გასაკეთებელი საქმეა და იმათ უნდა გავაკეთებინოთ. აქედან შერჩევი შეგვიძლია ზოგჯერ როგორ ხდება, იცით, მე არ მინდა რომ ცუდად გამომივიდეს, პირიქით, ხაზი მინდა გავსვა, რომ მონდომება და განწყობა და ენთუზიაზმი ძალიან დიდია სახელმწიფო სტრუქტურაში. საკმარისია უთხრა რომ იცით რა, აი არის ძალიან კარგი ჟურნალისტების ინტერესი. იქედან რაღაც პროცედურების შემდეგ ახერხებენ და იწვევენ ახალს, მაგრამ ეს კანტიკუნტი არის. მე ვამბობ, აი ჟურნალისტები როგორც პრესტრიპები და ასე შემდეგ. ასევე ამ დროს არ არის გამორიცხული რომ ეს პრესტრიპები არაეფექტური იყოს. ამიტომ საჭიროა იქაური სერიოზული კონტრაქტორები ნებისმიერ ბაზარზე, რომლებიც იღებენ თავის პასუხისმგებლობას არა მხოლოდ ფულის აქცეპტის ნაწილში, არამედ თავიანთი პრესტიჟით.
თავიანთი პრესტიჟით პასუხს აგებენ შედეგზე. და უნდა ავიყვანოთ პრესტიჟული კომპანიები. ბატონო, ჩვენ წინა კვირაში ანალიტიკაში გვყავდა ზუსტად ამ თემაზე მოწვეული სტუმარი, ევროპის ბიზნეს ასოციაციის ხელმძღვანელი და პრეზიდენტი დევიდ ლი, რომელმაც უშუალოდ კონკრეტიკაზე ვერ ისაუბრა. ანუ შეხვედრები გაიმართება შემდეგ თვეებშიც, თუმცა რაიმე კონკრეტულ სამოქმედო გეგმაზე ვერ საუბრობენ. როგორ ფიქრობთ, რამდენად სწორია ამ მიმართულებით მუშაობა და რა უნდა გაკეთდეს იმისათვის, რომ მეტი ევროპელი ჩამოვიდეს ქვეყანაში? ჩემის აზრით, იმაზე რომ გავზარდოთ ევროპელების ჩამოსვლა, ჩვენ უკვე ვისაუბრეთ, ეს არის ერთი გზა, პრომოუშენი, პოზიციონირება და ასე შემდეგ. მეორე, ძალიან მნიშვნელოვანი, ან შეიძლება პირველიც არის ზოგადად კონცეპტუალურად გადახედვა ჩვენი ტურიზმის დღევანდელი სახის. საით მივდივართ? როგორი ხარისხობრივი თვალსაზრისით, როგორი ტურიზმისკენ მივდივართ? მე მინდა გითხრათ, რომ დღეს საქართველოში განიცდის ეროზიას. არა მარტო ტურიზმის სფეროს მომსახურება, არამედ საფრთხის ქვეშ დგას საგადასახადო სისტემაც კი. იმიტომ რომ ჩემის აზრით ძალიან მარტივი გამოსათვლელია, რომ ჩემის აზრით საქართველოში ტურისტებზე გაწეული მომსახურების ძალიან ლომური ნაწილი არის საგადასახადო სისტემის გარეთ. რაც ქმნის ასე ვთქვათ, არასწორ შეჯიბრებულს, unfair competition და რაც საბოლოო ჯამში იწვევს ეროზიას და ქმნის ნიჰილიზმს და საბოლოო ჯამში ხარისხის თვალსაზრისითაც და მივემართებით არა ორგანიზებული ევროპული ქვეყნისაკენ, არამედ რაღაცა ქაოტური ქვეყნისკენ, სადაც ნებისმიერ ადამიანს შეუძლია ასე ვთქვათ, იმის გამო რომ არ იხდის ბეგარას გაუწიოს უფრო პატიოსან გადამხდელს კონკურენცია, თქვას რომ გიდიც არის, მძღოლიც არის, სელფის გადაიღოს მანქანის ტარებისას და მარჯვენა საჭიერ მანქანაზე დაждდეს გაზის ბალონიანზე და მეტი და შეეჯიბრე პროფესიონალი და ნორმალური კომპანია, რომელიც ყველაფერს წესი და რიგით აკეთებს და იცის რომ არ შეიძლება გიდი და მძღოლი ერთი კაცი იყოს, იცის რომ პრიმიტიულად დაყენებული გაზის ბალონებიანი მანქანით არ უნდა წაიყვანო კაცი, იმიტომ რომ საბარგულში საკმაოდ ერთი არ ეტევა. ბევრი რამე იცის რა უნდა გააკეთოს და ეს ყველაფერი რაც არ უნდა იაფად გააკეთოს, მაინც იმაზე ძვირი გამოდის. იცით რა, შევარდნაძის დროს 20 წლის ეს ჩვენთვის ახალი არ არის. და მინდა გითხრათ, რომ აბსოლუტ ეგო არ მალაპარაკებ, ჩვენი ზრდა სწორედ ეს ევროპული და ამერიკული და მსოფლიოს ასე ვთქვათ, მდიდარი და საშუალოზე მაღალი ფენები არიან. ჩვენი კლიენტები, ჩვენი კომპანიების, რომელსაც მე ასე ვთქვათ, ხელმძღვანელი თუ ჩვენ ჰოლდინგში შემოვდიან, ასე რომ ჩვენი რა დაგვაქვს საქმე, მაგრამ მე მახსოვს ძალიან ცუდი დრო 20-25 წლის წინათ, როდესაც ლეგალურსა და არალეგალურ ბიზნესს შორის opportunity არალეგალურს, ანუ შესაძლებლობა არალეგალურს ჰქონდა ყოფილიყო 40-45%-ით ლეგალურ ბიზნესზე. იაფი. დღეს იმის გამო რომ მას შემდეგ ეს ცოტა გათანაბრდა. ყოველთვის გაუტარებელი ფული და ასე ვთქვათ, მთლიანად და ბეგარა მოხსნილი ფული ყოველთვის უფრო ტკბილად ეჩვენებათ ამ ხალხს და რასაკვირველი ყოველთვის იქნება, მაგრამ შემდეგ ეს გათანაბრდა განსაკუთრებით მას შემდეგ, რაც დევეგ ნულოვანი გახდა. ასე რომ ლეგალურ ბიზნესსა და არალეგალურ ბიზნესს შორის შესაძლებლობა სწრაფო არალეგალურისკენ ნაკლებია და ჩამოიწია. დღეს ჩვენ ვხედავთ ეროზიას, როდესაც უკვე ეს აითვისა ისედაც ინდუსტრიამ და შემოდიან ბაზარზე მოთამაშეები, მათ შორის უცხოელი მოთამაშეები, რომელიც არაფერს დაგიდებენ ამ არაფერს ათვლიან ამ ჩვენს წესებს და კანონებს, არა მარტო უცხოელები, შეიძლება ისინი მხოლოდ 10-20% იყოს, მაგრამ ქართველები და პირდაპირ არა ასე ვთქვათ, ლეგალურად ქეშით მუშაობენ. ყველანაირი სერტიფიცირების პირადად წინააღმდეგი ვარ. არიან ხოლმე გამოსავალს ეძებენ სერტიფიცირებაში. სერტიფიცირებასაც მოიპოვებენ და შეიძლება გაცილებით მალე, იმიტომ რომ სერტიფიცირება ზრდის ბიუროკრატიას, ზრდის კორუფციის საშუალებას, შავ ბაზარს საქმის, აი ამ ხალხს, რომელსაც ჩავათ აქ ფული დაგროვებული, სალაროდან გამოტანაც არ მოუწევს, პირდაპირ რაღაც ან რესტორანში წაიყვანს კომისიის თავმჯდომარეს, რაღაცას აჩუქებს. კატასტროფა, ამაზე ფიქრიც არ შეიძლება სერტიფიცირებაზე. მთავარია ყველა ადამიანი, ყველა მეწარმე იყოს თანაბარ უნდა. რატო ვლაპარაკობ ამაზე? იმიტომ რომ შესაბამის შეთავაზება, შესაბამისი მოთხოვნაც აქვს. რატომ უნდა ღირდეს არაბებისთვის და ინდოელებისთვის საქართველოს გაცილებით იაფი რა? გაცილებით უკეთესი საგადასახადო
ეკოსისტემა გვაქვს, შეიძლება და გვაქვს კიდევაც, მაგრამ გაცილებით იაფი არის მხოლოდ იმიტომ, რომ ისინი ნომინალურად იღებენ ქეშით თელ მომსახურებებს, იხდიან პირდაპირ სასტუმროში, ეს პრობლემა არ არის, მის ფული ჩვენთან რჩება. პირდაპირ მომსახურებას იხდიან ქეშით, ეს არის უკვე პრობლემა და ამითი აღწევენ იმ შედეგს, რაც უნდათ. საბოლოო ჯამში შემდეგ ეს ყველაფერი ეროზიას განიცდის არა მარტო საგადასახადო, სამოქალაქო შეგნების თვალსაზრისით, არამედ ხარისხის თვალსაზრისით და ადამიანი, რომელიც მიჩვეულია დაბალი კატეგორიის მომსახურების მიწოდებას და ესე ვთქვათ, თქვენ წეგან აღნიშნეთ შეხვედრამდე, რომ ზოგიერთ სასტუმროში განაწყენიანებულები არიან ევროპელები, რომ გაფრთხილება არ ჭირდებათ იმაზე, რომ მინიბარი ფასიანია. რასაკვირველია, არ ჭირდებათ, მაგრამ ესე იგი მიეჩვია ეს სასტუმროს მენეჯერი, რომ ვიღაცა სჭირდება და ეს ვიღაცები სწორედ იქიდან არიან, მე არ ვამბობ, რომ სეგრეგაციაზე არ მაქვს საერთოდ ლაპარაკია იმაზე, რომ თანაბარი მიწოდება უნდა ქონდეს. შეიძლება იყოს იაფი, შეიძლება იყოს ლაქშერი, შეიძლება იყოს გაცილებით სუპერ ლაქშერი, რაღაც წარმოუდგენლად კარგი ან საშუალო რაღაცა სერვისი, მაგრამ ყველა ერთ სიბრტყეზე პასუხს უნდა აგებდეს სახელმწიფოს მიმართ, როგორც გადამხდელი. ხარისხი და ყველაფერი დაალაგდება. ეხლა თქვენ წარმოიდგინეთ, ისე შეიცვალა, იყო პერიოდი, როდესაც 40 და 45. მაშინ 1-2 კომპანია ეგრევე იულად გზნობდა თავს, აი შენ თუ ყიდიდი $100, ახლა ეგრევე 60 ისე შეძლო თვალს არ დაახამყავებდა. შემდეგ განიველი და რაღაცები დაალაგდა საგადასახადო სისტემამაც ეს. მოახერხა. ეხლა ისევ იმ დროს დავბრუნდით, როდესაც ქუჩიდან გამოსულ პრიეჟაიტე გრუზიას შემთავაზებელ ადამიანს, სამიგრავის სამპავის ამბილეთი პრადა გახსოვთ ხო? შეუძლია იყოს გაცილებით იაფი. რატომ? მეთმა ხელი მოუმართოს. იყოს იაფი, ოღონდ არ დაარღვიოს მიღებული წესები. ეს არის არ შეიძლება მძღოლი აკეთებდეს ინტერპრეტაციას, იმიტომ რომ შეიძლება დაამტრიოს. შესთავაზოს ნორმალური მანქანა, კარგი, შევეშვათ ამას ყველაფერს. ოღონდ გადაიხადოს ბეგარები, თუნდაც იმ დაბალ ფაზზე, რომლის შეთავაზებას აძლევს. შემოწმება ამის ძალიან მარტივია, ამას ქვია ქრონომეტრაჟი, გააჩერეთ ნებისმიერი მანქანა სავსე პოლონელი ტურისტებით ან ინდოელი ანაბ ტურისტები, გითხეთ, რა კომპანია მართავს, რას აკეთებს, არის თუ არა, წამიერად შეგიძლია ნახო, არის თუ არა ეს ტრანზაქცია უკვე გატარებულია, თუ არ არის, მაშინ ყველამ თავის საქმე კარგად ბატონსაბა, აქვე მაშინ კითხავს ტურიზმის სტრატეგიაზე, როგორ აფასებთ და რამდენად აკმაყოფილებს იმ სტანდარტებს, რომლებიც ევროკავშირის წევრ ქვეყნებს აქვთ იმ მოთხოვნებს? ვერანაირად ვერ გაგცემთ პასუხს, იმიტომ რომ ტურიზმის სტრატეგია ჩემთვის არის მუდამ ცვლადი, ასე ვთქვათ, რაღაცა კრიტერიუმი, რომელიც ბოლო არც ამაქვს საკითხული, მისი დაწერილი არც ვიცი. ერთი ვიცი, რომ სტრატეგია გამოიხატება ყოველდღიურ ნაბიჯებში და იმას, რასაც ახლა ვხედავ, სჭირდება კორექტირება. ჩვენ გვჭირდება, ჩვენ უნდა გადავწყვიტოთ, რა გვირჩევნია ვიყოთ შვეიცარია და განვითარებული ქვეყანა, ევროპა, თუნდაც გერმანია, მე ტურისტ თვალსაზრისით. და როგორი სერვისი შევთავაზოთ და ვიყოთ თუ არა ლეგალურები, ვიყოთ თუ არა საზოგადოება, ასე ვთქვათ, პასუხისმგებლობით სავსე თავისი ქვეყნის მიმართ. თუ გავხდეთ არაშემდგარი ქვეყნის პროტოტიპი, თუნდაც ტურიზმის და ეროზირებული, ასე ვთქვათ, სისტემით. როდესაც შეგიძლია იყო ძალიან ხშირად ეხლა თქვენ უნდა გესმოდეთ ერთი რამე, უცხოელებიც ხვდებიან აი ამას, რაც ჩვენთან ხდება და მაგრამ ამას სჭირდება დრო, ძალიან ძნელი გასაგებია საშუალო გერმანელი გადამხდელისთვის, რომელმაც თქვათ ორგანიზებული კომპანიის მეშვეობით შეიძინა ტური საქართველოში, აღმოაჩინოს, რომ იგივე თითქმის მისი თვალსაზრისით, თითქმის იგივე გაცილებით იაფია. ჯერ ესეთი ვერავინ ვერ გებულობს, რატომ არის იაფი, ესე ბეგარის გადახდა ეს ერთი, მაგიტო, მეორე ხარისხის განსხვავება ბუნებრივია და მაგრამ ეს გვიან აღიქმება. ჩვენ ყიდით ვირტუალურ პროდუქტს, ტურიზმი არის ვირტუალური პროდუქტი, ამიტომ ძალიან ძნელია შედეგებზე ორიენტირებული შემდეგ ნაბიჯების გაკეთება ხმარებლის მხრიდან. ორი სიტყვით პასუხი თქვენს იმაზე, თუ რა უნდა იყოს სტრატეგია უნდა იყოს, ბიზნესი უნდა იყოს ლეგალური, შეჯიბრებითობა უნდა იყოს fair, არის კატალოგი როგორ არის, თანაბარი, ყველას უნდა კონდეს თანაბარი პირობები და ყველამ უნდა იგზნოს ნებისმიერ მძღოლმა, ნებისმიერ პროვინციაში მეცხვარემ, რომ ის არის სახელმწიფოსა და პროდუქტის სახელმწიფოს წინაშე ვალდებული, არა იმიტომ მარტო რომ ეს არ აქვია ფული გადაიხადოს, არამედ არ შეუქმნას ქვეყანას ეროზია თუნდაც მომსახურების აი ამ სფეროში. ძალიან დიდი მადლობა. და სტრატეგიის ნაწილი უნდა იყოს, რომ ვიქირავთ პროფესიონალები, რომ პროფესიონალურად მართოთ. კიდევ ერს ვიტყვი, თქვენ თქვით, რომ ესეთი წარმოდგენა აქვთ. იცით რა არის?
ისევ ეს არის ვირტუალური პროდუქტი. ამიტომ ძალიან მნიშვნელობა აქვს აპდეიტს ინფორმაციისას. შეიძლება აი სულ მუდამ უნდა განახდეს ინფორმაცია. უნდა ეს მოდი ის ზუსტად კარგი მაგალითია თუ ვინმე თქვენი კლასელი არ გინახავთ 20 წელია, შეიძლება თქვენ 10, არ ვიცი. და მე მეტიც გაცნო. დარჩენილია წარმოგვიდგენთ ისე როგორიც იყო. სიამოვნებაში ის უკვე სხვა ადამიანია, ან ყოველ შემთხვევაში სხვა გარემოში ცხოვრობს. საჭირო მუდმივი კონტაქტი, მუდმივი იმიჯზე მუშაობა. გეთახმებით. ძალიან დიდი მადლობა ბატონ საფა, მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენთან სტუმრად იმყოფებოდა Georgian Hospitality Group-ის დამფუძნებელი საბა კიკნაძე. აქვე დავამატებ, რომ მსგავსი ტიპის კონფერენციები საქართველოში პერმანენტულად გაიმართება. უახლოეს მომავალში ალბათ გვეცოდინება კონკრეტიკა სამოქმედო გზის და პრობლემების აღმოფხვის. მანამდე კი მე მომდევნო შეხვედრამდე გემშვიდობებით. სამ ბილეტი პროდაიოთ მარიამ ადამიანს არ ემახსოვრება. ზედმეტად ახალგაზრდა ამისთვის, თუმცა მინდა რომ მთელი ჩვენი ბიზნეს მედიის სახელით მიულოცო გაბედნიერება. მადლობა გიორგი. და უსურო ფანტასტიკური აი ესეთი ნათელი ყოველდღიურობა, რომელიც მას აქამდე გიორგი რობაქიძესთან აკავშირებდა კიდევ ერთ ჩვენს მეგობართან. მარიშ ბედნიერი დღეები შენ, წარმატებები საბა კიკნაძეს, რომლის მოსმენაც ყოველთვის ძალიან სასიამოვნოა და მნიშვნელოვანი. აი სამ ბილეტი პროდაიოთ ძალიან კარგად ახსოვს ბექა ვაციკაძეს. საქმის კურსის მთავარი სახე აგერ ჩვენთან ერთად არის და ასე იქნება პატივი, რომ დღეს დაანონსოს მორიგი გამორჩეული ექსკლუზივებით ეთერები, რომელთაც გვანებიურებს განსაკუთრებულად ბოლო დღეებია. დილა მშვიდობის. დილა მშვიდობის, მოგესალმებით, მაყურებელს მივესალმები, კი მახსოვს ეს პერიოდიც. ტანსუიეთ სამპაიოთ ხო სამბილეთ გაგვახსენა ესე იგი ბატონმა საბამაც მოკლედ საინტერესო გამოშვება გველის დღეს ბიუჯეტის 9 თვის შესრულება ვინ თუ არა თელარა გელანტია ჩაგვაყენებს ამასთან დაკავშირებით საქმის კურსში როგორია გადასახდელების გეგმა როგორ არის შესრულებული რაც მთავარია ასევე პარლამენტში საინტერესო ინიციატივა 60 წლამდე ასაკის დაწევა საპენსიოსი მამაკაცებისთვის განმარტებით ბარათში ვკითხულობთ რომ გენდერული დისკრიმინაციის აღმოფხვის კუთხით ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ხო, ეს კითხვაც არსებობს, რომ მაშინ ქალების ავწიოთ 65-მდე. არ ვიცი, ნახოთ გიორგი ვაშაძის პარტია ინიციატივის ავტორი და საუბრობთ გიორგი ვაშაძე მოვა და ისაუბრებს ამ ინიციატივაზე, რატომ თქვათ ეს გამოიწვევს რეალურად ხარჯებს, რომელიც შეიძლება სახელმწიფოს არ ქონდეს. ზოგადად ტენდენციაა მე მგონი და ევროპაში და სოფლიოში რომ პირიქით ზრდიან საპენსიო ასაკს რომ ხარჯები რაღაცნაირად შეამცირონ. ხო, ვაშაძე მოვა, გუგავას ინიციატივა არ არის, გუგავაც მოვა. თუ ვაშაძე არ მოვა, გუგავა მოვა. და ვისაუბრებთ აკაკიზოიძეც იქნება ჩვენი გადაცემის სტუმარი, მაგრამ ეს ასე ვთქვათ კომენტარების ფორმატში შემოიფარგლება, სამწუხაროდ დღეს პირდაპირ ეთერში არ გვიყოლება, თუმცა ისიც გასცემს პასუხს დაგროვილ კითხვებს ამასთან დაკავშირებით. თან ბატონი აკაკიზოიძეა მომხსენებელიც თემაზე საკუთარ კომიტეტში გაკეთს მოვა. კიდევ საინტერესო თემები იქნება, გიორგი შაგიძე იქნება ჩვენი სტუმარი, ასევე საინტერესო ინტერვიუ გექნება. დიახ და ნახოთ პრინციპში ანონსიც, რომელიც დარწმუნებული არაერთხელ ნახა უკვე საქმიანი დღის განმავლობაში მაყურებელმა. რამდენი მილიარდი დახარჯა მთავრობამ 9 თვეში, როგორ შესრულდა გადასახადების გეგმა და რამდენი მილიარდის ვალი აიღო ქვეყანამ 3 კვარტალში. სახელმწიფო ბიუჯეტის 9 თვის შესრულებაზე საქმის კურსში თელარა გელანტია ჩაგვაყენებს. დაიწერს თუ არა საპენსიო ასაკის 60 წლამდე მამაკაცებისთვისაც. ახალი საკანონმდებლო ინიციატივა პარლამენტში, რომელიც სქესობრივი დისკრიმინაციის აღმოფხვის მოტივით საპენსიო ასაკის დაწევას ითხოვს. შეფასებები და თემის დეტალები საქმის კურსში. იყავით მთავარი ეკონომიკური და ბიზნეს მოვლენების საქმის კურსში. ხდებით ზუსტად 3-ზე, TV პირველზე. კორუფციული ფესვებით დარქმეული არაჩვეულებრივი სახელის თელარა გელანტია ამ ჭრილიდან გამოვა, როგორც ეს ანონსში იყო და გამოანათებს გუშინდელის და ყველა სხვა ეთერის მსგავსად. კიდევ ძალიან ბევრი კოლეგა ბექა ვაციკაძისა და ბიზნეს მედია საქართველოს გუნდის წევრები გამოანათებენ სულ რამდენიმე საათში, აი რამდენიმე წუთში კი ზუსტად 10 წუთში დაიწყებს მაუწყებლობას ქალების ნარატივი და გვანცალაღიძე, რომელსაც მორიგ ჯერზე ყავს გამორჩეულად გემოვნებიანი
ქალბატონები სტუმრად, შეიძლება ბატონებიც, ამ ბოლო დროს ბატონებიც მოუმრავდა სტუმრად, რაც მე ძალიან მახარებს. მოკლედ დაელოდით ქალების ნარატივს, საკმაოდ საინტერესო გამოშვება გელით წინ. ჩვენ კი ხვალ დილის 8 საათზე, 8-ს რომ 5 წუთი დააკლდება, კვლავ TV Pirveli-ზე შევხვდებით ერთმანეთს, გემშვიდობებით, დროებით.